საზოგადოებრივი მაუწყებლის ტენდერი სპორტის მინისტრის კომპანიისთვის წარუმატებელი აღმოჩნდა ტარიელ ხეჩიკაშვილის კომპანიის ნაცვლად პირველი არხის ანუ საზმაუს ავტოპარკს კომპანია GT Motors-ი შეავსებს. მეორე კვარტალში 346,6 მილიონის FDI განხორციელდა ქვეყანაში, რაც 14,3%-ით ნაკლებია წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით. პირველ კვარტალში შემოსული უცხოური ინვესტიციების მოცულობამ კი 751 მილიონი დოლარი შეადგინა, რაც ასევე 5,9%-იან კლებას ნიშნავს. რაც ფიქრობს ხელისუფლება ინვესტიციების კლებაზე? ნომერ მეორე კიბერ უსაფრთხოების რეიტინგში 5 კრიტერიუმით შედგენილი რეიტინგის მიხედვით საქართველოს e-governance აკადემიის ნაციონალურ კიბერ უსაფრთხოების ინდექსში მეორე ქვეყანაა. დილა მშვიდობისა, სამუშაო კვირას საქმიანად ვიწყებთ, ორშაბათიდან საინტერესო სტუმრები, თემები და რა თქმა უნდა გარემო. ცხადია, ყველაფერი ხდება ტელეპიროზე, ჩვენი მაყურებლებისათვის და რესპონდენტებისთვის, რომლებიც წარმატებულ დღეს სწორედ ჩვენთან ერთად სტუდიაში დაიწყებენ. 11 სექტემბრის დილა საქმიანად სამედიცინო ტურიზმის თემით მარიამ ადამიანთან და პაატა რატიანთან ერთად იწყება. მას პინძლობთ ირაკლი ლექვინაძეს, მიხეილ სოხაძეს და გოდერძი გოდერძეშვილს. მითებს დალი ქურდაძესთან ერთად დავამსხვრევთ. ელენე ჩომახიძეს ესტუმრებიან სოფო ჭარელი და ზურაბ გვასალია. დილა უნდა იყოს საქმიანი და რა თქმა უნდა ტელეპიროზე. ესეთ სპიკერატი გველის საკმაოდ საინტერესოდ. საზმაუს მაუწყებლის მიერ კი 20 მსუბუქი ავტომობილი საუბარია ჯიპებზე. 1,765,000 ლარად გამოცხადებული ტენდერის შედეგები ცნობილია. ავტომობილებს მაუწყებელ შვპს GT Motors-ი მიაწვდის. კომპანიის გამარჯვების შესახებ წერილი შეწყდების სააგენტოს ვებგვერდზე უკვე ატვირთული გახლავთ. აღნიშნული კომპანიის მფლობელები მათ შორის არიან ცხადია ქართული ოცნების შემომწირველთა შორისაც, მათ პარტიას 100,000 ლარზე მეტი შესწირეს. შვპს GT Motors-ი საზმაუს 20 ავტომობილს 934,500 ლარად მიაწვდის. კომპანიას სახელმწიფო ტენდერში მონაწილეობის გამოცდილება აქვს და რამდენიმე ასეული 1000 ლარის ღირებულების შესყიდვები სხვა დროსაც აქვს განხორციელებული. შვპს GT Motors-ის 100%-იანი წელის მფლობელი შვპს GT გრუპია, რომელსაც გიორგი თავდიშვილი, გიორგი გველესიანი და თემურ უსტიაშვილი ფლობენ. აუდიტის სამსახურის ვებგვერდის მონაცემებით 2016 წელს GT Motors-მა 2200 ლარი და მისმა ორმა მფლობელმა გიორგი გველესიანმა და თემურ უსტიაშვილმა კი ჯამში 120,000 ლარი შესწირეს ქართულ ოცნებას. ტენდერში მონაწილე მეორე კომპანია კი სააქციო საზოგადოება France Auto-ა. კომპანია საზოგადოებრივ მაუწყებელს 22,000-ად უფრო ძვირად სთავაზობდა ავტომობილების მიწოდებას. France Auto-საც კონკურენტის მსგავსად სახელმწიფო უწყებებისთვის მომსახურების მიწოდების კაიგვარიანი გამოცდილება აქვს. France Auto-s მფლობელია იბერია ბიზნეს ჯგუფი, რომლის ერთ-ერთი მეწილე სპორტისა და ახალგაზრდულ საქმეთა მინისტრი ტარიელ ხეჩიკაშვილია. GT გრუპი საქართველოში სხვადასხვა სახის სატვირთო და სპეცტექნიკის გარდა არის Ford-ის, Suzuki-ის, Range Rover-ისა და Jaguar-ის ოფიციალური იმპორტიორი. ცოტა გადახვევა რომ გავაკეთო, აი მსოფლიო უმსხვილესი საავტომობილო ბაზარზე, ბაზარზე კიდევ ერთ-ერთ ქვეყანაში ბენზინზე მომუშავე მანქანების აკრძალვა იგეგმება. BBC-ს ვნობით, ჩინეთმა შესაბამისი კვლევის ჩატარება უკვე დაიწყო, თუმცა აკრძალვის სუსტი დრო ამ დროისთვის უცნობია. გასულ წელს ჩინეთმა 28 მილიონი ავტომობილი აწარმოა, რაც მსოფლიოს მთლიანი მოცულობის თითქმის მესამედია. საფრანგეთმა და გაერთიანებულმა სამეფომ პრინციპში უკვე მიიღეს გადაწყვეტილება, რომლის მიხედვითაც ქვეყანაში 2040 წლიდან ბენზინზე მომუშავე ახალი ავტომობილების შესვლა აიგზავნება. ჩინურმა Volvo-მ უკვე განაცხადა, რომ 2019 წლიდან მის ყველა ახალ ავტომობილს ელექტროძრავი ექნება. 2025 წლისთვის კი კომპანია მილიონი ელექტრომობილის რეალიზებას გეგმავს. ესეთი ამბებია ჩინეთის ავტოწარმოებელთა ბაზარზე. დაწუნებული ვარ, ჩვენი დილერები ამით საკმაოდ სერიოზულად დაინტერესდებიან. მანამდე კი საქართველოს e-governance აკადემიის ნაციონალურ კიბერუსაფრთხოების ინდექსში შეუერთდა და მეორე ადგილი დაიკავა. BMG-ის ექსკლუზივის მიხედვით ინდექსი 5 კრიტერიუმისგან შედგება.
ეროვნული კიბერუსაფრთხოების პოლიტიკის განვითარების შესაძლებლობა, კიბერსაფრთხეების ანალიზი, ელექტრონული ხელმოწერისა და ელექტრონული იდენტიფიცირების უზრუნველყოფა, ელექტრონული სერვისების უსაფრთხოების დაცვა და კიბერდანაშაულთან ბრძოლის შესაძლებლობა. რეიტინგში ჯამში 29 ქვეყანა შედის. საქართველოზე წინ კი მხოლოდ ჩეხეთი გახლავთ, საქართველოს სარეიტინგო ქულა 65.66%-ია, მის წინამორბედის კი 72.73%. National Cyber Security Index აღნიშნავს, რომ საქართველოში ინტერნეტზე წვდომა მოსახლეობის 53%-ზე მეტს აქვს. ICT Development Index-ში კი გასულ წელს ქვეყანა 72 ადგილი ეკავა. მოკლედ, Network Readiness Index-ი კი საქართველოს მიხედვით საქართველოს 58 ადგილზეა, ხოლო Global Cyber Security Index-ში კი წელს საქართველოს მერვე ადგილი დაიკავა. რეიტინგში მესამე ადგილს ლიტვა იკავებს, მეოთხეს ბელორუსი, ხუთეულში მოხვდა ასევე უკრაინა, რომელსაც ერთი საფეხურით ჩამორჩება მოლდოვა. ათეულში შედის ლატვია, ავსტრალია, კანადა და ნორვეგია. ჩვენ ცხადია ამ თემაზე კვირის განმავლობაში ჩვენს ექსპერტებთან ერთად გავშლით ამ თემას, რამდენიმე ჩვენი პარტნიორი და მნიშვნელოვანი რესპონდენტი იქნება ჩვენთან ერთად წარმოდგენილი და ასე აქვე ტელევიზიის ეთერით შემიძლია შეუთვალო კიდეც ანდრო ვოციძეს, ნინი სიმონიშვილს და არწო მიხაილოვს, რომ გაემზადონ და კარგად გემრიელად აგვიხსნან, რას ნიშნავს საქართველოს ამ რეიტინგში ესე დაწინაურება და მეორე ადგილი. ამასობაში ანა ოპიაშვილი უკვე ჩვენთან ერთად არის. მე მას მივესალმები და წარმატებულ სატელევიზიო კვირაულს უსურვებ. ანა, დილამშვიდობის. დილამშვიდობის გიორგი, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. პრინციპში ჰედლაინებში ჩვენ გარკვეულწილად დავანონსოთ კიდეც ის ამბავი, რომელიც გასული კვირის ბოლოს ერთ-ერთი ყველაზე საინტერესო და მანიშნებელი იყო ქართული ეკონომიკისათვის და რა თქმა უნდა, საქმიანი დილად სამუშაო კვირას ორშაბათიდან სწორედ სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ინფორმაციაზე დაყრდნობით მომზადებულ მასალებს მოგაცვით. აღმოჩნდა, რომ 2017 წლის მეორე კვარტალში საქართველოში 346.6 მილიონი დოლარის პირდაპირ უცხოური ინვესტიცია შემოვიდა. ნუ მილიონებს თუ ყურადღებას მივახსენებთ, ეს არც ისე ცოტაა, თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ ეს 14.3%-ით ნაკლებია გასული წლის მეორე კვარტლის მონაცემებზე. შესაბამისად, ეკონომიკურ მაჩვენებლებში ალბათ კარგად აისახა ეს ყველაფერი. წლის პირველ ნახევარში განხორციელებულმა პირდაპირმა უცხოურმა ინვესტიციებმა 751 მილიონი ამერიკული დოლარი შეადგინა, რაც წინა წლის შესაბამისი პერიოდის მაჩვენებელზე 5.9%-ით ნაკლებია. 2017 წლის მეორე კვარტალში კი ყველაზე მსხვილი ინვესტორი ქვეყნები შესაბამისად იყვნენ აზერბაიჯანი, რომლიდანაც 127 მილიონი დოლარის ინვესტიცია განხორციელდა, ნიდერლანდები 43 მილიონი დოლარით, თურქეთი 39 მილიონი დოლარით და გაერთიანებული სამეფო 31.9 მილიონი დოლარის ინვესტიციით არის ამ ჩამონათვალში გამორჩეული. ეკონომიკის სექტორების მიხედვით კი ყველაზე მეტი ინვესტიცია ტრანსპორტსა და კავშირგაბმულობაშია, 130 მილიონს აჭარბებს, მშენებლობაში 70 მილიონ დოლარზეა საუბარი და სასტუმროებსა და რესტორნებში სტატისტიკის სამსახურის მიხედვით დაახლოებით 23 მილიონი დოლარის ინვესტიცია განხორციელდა. საქსტატის მიერ BMG-სათვის მიწოდებული 10 უმსხვილესი ინვესტორი კომპანიის ათეული კი ასე გამოიყურება ამ პერიოდის განმავლობაში. რა თქმა უნდა, ჩამონათვალი, რომელსაც ახლა გაგაცნობთ, არ არის ზრდის ან კლების მიხედვით დაალაგებული და ეს უბრალოდ კომპანიის დასახელებებია, რომლებიც ათეულში ხვდება და აი ასე გამოიყურება ეს ჩამონათვალი. ეს არის ბორჯომი, ენერგოპრო ჯორჯია, BP ჯგუფი, TAV Urban საქართველო, Maktikome, Old City Development, Toyota Caucasia, Meskheti, System Inshaati, Enka Inshaat Besanayi Anonim, Shirtekis ფილიალი საქართველოში. მოკლედ, ჩამონათვალიდან ალბათ ბევრი კომპანია გიცნობთ კიდეც, თუმცა საინტერესო იყო სწორედ ამ ათეულის გამოყოფა. სტატისტიკის სამსახურის ინფორმაციებს ბიზნესი ახლებში აუცილებლად დაუბრუნდებით, ნამდვილად საინტერესო მონაცემები გქონდა. ერთს დავამატებ კიდევ ერთხელ, იმიტომ რომ ჩვენი მაყურებელი გვიბიზგებს ხოლმე ხშირად, რომ გავიმეოროთ ჩვენი ნათქვამი. ანა ოპიაშვილის მიერ ჩამოთვლილი 10 კომპანია, რომელიც გახლავთ საქსტატის მიერ გამოქვეყნებული მასალის მიხედვით, არც ერთ შემთხვევაში არ წარმოადგენს რეიტინგს. სხვა შემთხვევაში ცხადი ამას Forbes-ი დაკავდებოდა. ეს არის უბრალოდ ჩამონათვალი და სიტყვაზე ვამბობ, შეიძლება სულ სხვანაირადაც დაგვეწყო, მაგალითად პირველ ადგილზე Toyota Caucasia ყოფილიყო, ან თუნდაც System Inshaati. ამ მნიშვნელობით ეს არ არის რეიტინგი, ეს არის უბრალოდ 10 ყველაზე მსხვილი ინვესტორი, რომელსაც პერიოდულად საკუთარი მონაცემების საფუძველზე აქვეყნებს ქვეყნის მთავარი სტატისტიკური უწყება.
ამასობაში კი იმედი მაქვს, რომ ინვესტიციების სტატისტიკასაც გავაუმჯობესებთ. თუმცა წარმოდგენაც არ მინდა მაგისტრალური მილსადენების პროექტების დასრულებისთვის რა რეალობა შეიძლება დადგეს თუ არ იქნა და თუ არ იქნება ფინანსური ნაკადები სხვადასხვა სფეროებში. მოკლედ ამ სტატისტიკის მიუხედავად პოზიტიური განწყობები აქვს აჭარაში. 2017 წელს აჭარის მთავრობა ადგილობრივ, ანუ რესპუბლიკურ ავტონომიურ ბიუჯეტში პრივატიზაციიდან 35 მილიონი ლარის მობილიზებას ელის. ეს თანხა მნიშვნელოვნად აღემატება ბიუჯეტის დაგეგმილ მაჩვენებელს, რამდენადაც აჭარის რესპუბლიკური ბიუჯეტის მიხედვით თუ არ ვშტები გაწერილია 21 მილიონი ლარი. აჭარის ფინანსთა და ეკონომიკის სამინისტროს ინფორმაციით კი 2017 წლის არაფინანსური აქტივების, ძირითადად მიწაზეა საუბარი, კაპიტალური შემოსავლების გეგმა 18,8 მილიონი ლარია, ანუ 18,800,000 ლარი, ძირითადი კაპიტალის გაყიდვიდან, აქ უკვე ქონება უნდა ვიგულისხმოთ, ხო ბატონებო და ბატონებო, შემოსავალსვლელი გეგმა გახლავთ 2,180,000 ლარი. გიორგი, აჭარის მონაცემებს თუ გავიზიარებთ, რაც ახლა ეკრანზეც ჩანდა, არაფინანსური აქტივები, ანუ მიწიდან შემოსულობები შეადგენდა 13,455,300 ლარს, დანარჩენი შემოსავალი იყო კაპიტალური და მისმა მოცულობამ შეადგინა 19,787,150. სხვათა შორის აქედან გაყიდული მიწებიდან დაგეგმილი შემოსავლების მოცულობა 18 მილიონ ლარს აჭარბებდა, შენობის გაყიდვიდან კი დაახლოებით 1,900,000 ლარზე ცოტა მეტი იყო, დანარჩენი შემოსავალი კი როგორც გითხარით, კაპიტალური შემოსავლები იყო, ანუ გეგმიურად გაწერილი და ის დაახლოებით 5,388,400 ლარი იყო. პრივატიზების გეგმასთან დაკავშირებით უკვე შესრულების ნაწილშიც აუცილებლად ბევრ საინტერესო ინფორმაციას მოგაწვით ბიზნეს მედია საქართველოს. წარმატებები ცხადია აჭარას, უბრალოდ ამ ციფრებს და რიცხვებს როცა ვეცნობოდით, გადავყავდა ამერიკულ დოლარში კიდევ ერთხელ იგზნობდა ცოტა ითრგუნები მასშტაბებიდან გამომდინარე, თუმცა ყველა შემთხვევაში წარმატებები აჭარას, კარგი სიახლეები აქვს შავი ზღვის პირეთში. Facebook-ში აღმოვაჩინეთ ვიდეო, რომელიც ბათუმის მდგრადი განვითარების გეგმით გათვალისწინებულ სიახლეებს ასახავს. გეგმა, რომელიც ეს არ არის გეგმა, ესენი არიან ჩვენი პოლიტიკოსები, რომლებიც ხან გასაკეთებია, ხან რას ეთყობა ძალიან პოლიტიზირდა ჩვენი ბექაშარაშიძე და სხვა რამეს მიარტყა ხელი. მოკლედ ეს რგოლიც ცოტა მოგვიანებით იქნება ჩემო ბატონო, მაგრამ მანამდე იმედია გამოჩნდება თუ როგორ შეიძლება იყოს ბათუმი. ანუ საუბარია რენდერზე, რომელიც გამოჩნდა ინტერნეტში, სადაც აბუსერიძე აღმაშენებლის დერეფნით გეგმით გათვალისწინებული ველობილიკისა და ავტობუსისთვის ცალკე ხაზის მოწყობაზეა საუბარი. ეს არის ვიდეო, რომელიც მუდმივად ტრიალებს CNN-ზე და Euronews-ზე, მაგრამ ვიდეო სიმულაციაში იყო მომზადებული ბათუმის ტრანსპორტის მოდელის საფუძველზე. და ყოველივე ამას კი სჭირდება განხორციელდება ავტობუსების მარშრუტების ოპტიმიზაცია, რომელიც უკვე მომზადებულია, პარკირების აკრძალვა და სხვა შორის ამ რენდერზე ყველაფერი ძალიან კარგად ჩანს. ამ ქუჩების ავალი ნაწილის გაწვრივ და მიკროავტობუსების მოძრაობის შეზღუდვა ან საერთოდ გაუქმება. და ამის თაობაზე წერს ამ ვიდეოს გამავრცელებელი მოქალაქე ლაშა ნაკაშიძე, რომელმაც სწორედ ეს ვიდეო გაავრცელა Facebook-ში. გეგმა მოიცავს სხვათა შორის ისეთ საკითხებს, რამდენადაც შემიძლია რომ გადმოვცე, როგორიც არის პარკირება, საზოგადოებრივი ტრანსპორტი, ველოსისტემა, ელექტროტრანსპორტის განვითარების ახალისება, გონიერი ტექნოლოგიები და გადაადგილების მართვა. ინიციატივის მხარდაჭერები თავის მხრივ არიან გაერო განვითარების პროგრამა და გლობალური გარემოსდაცვითი ფონდი და მე შევახსენებ ჩვენ მაყურებელს და გავახსენებ გასულ კვირაში ერთ-ერთ ამბავს, რომელიც უკავშირდებოდა სწორედ ბათუმში ელექტროავტობუსების შემოსვლას, მაშინ როდესაც EBRD-ის ხელმძღვანელი საქართველოში იმყოფებოდა პრემიერ-მინისტრმა მასთან შეხვედრის შემდეგ დაანონსა, რომ უკვე ალტერნატიული ტრანსპორტი იქნებოდა ბათუმში ხელმისაწვდომი და შესაბამისად გარემოზე დაცვის კუთხითაც ეს მგონია, რომ მნიშვნელოვანი წინგადადგმული ნაბიჯი იქნება. დიახ, ასე არის და როგორც აღმოჩნდა, ბათუმი საქართველოს პირველი ქალაქია, რომელმაც კომპიუტერულ მოდელირებაზე დაფუძნებული მდგრადი ურბანული გადაადგილების ძელვარდიანი გეგმა შეიმუშავა. ეს გეგმაც კარგად გამოიყურება და ვიდეოც, რომელიც ბათუმის რეკლამირებისთვის მომზადდა, თქვენ სწორედ აი ამ
ვიდეოს ხედავთ ახლა ეთერში. ამ ვიდეოთი პრინციპში დატკბებოდი ძირითადად ბოლო პერიოდში CNN-ის და განსაკუთრებით Euronews-ის ტალღაზე, სატელევიზიო ტალღაზეა საუბარი და აღმოაჩენთ საკმაოდ საინტერესოდ და გემოვნებით მომზადებულ სარეკლამო რგოლს აჭარის დედაქალაქის შესახებ. ამასობაში კახეთში რთველია მოიქოქა გადამამუშავებელი ყურძნის რაოდენობით მუნიციპალიტეტებს შორის ყვარელი ლიდერობს ოჩა ყვარელი. წლის 7 თვეში სატრანსპორტო დარგების მიერ გადაზიდული ტვირთების მოცულობა 21.5 მილიონი ტონაა. ეს 400,000 ტონით ნაკლებია წინა წლის ანალოგიურ პერიოდთან შედარებით. შემცირდა საზღვაო ნავსადგურებსა და საზღვაო ტერმინალებში გადაზიდული ტვირთების მოცულობაც. კახეთში რთველი გრძელდება და ბოლო ანგარიშის მიხედვით კახეთის რეგიონში გადამუშავებულია 13.200 ტონა ყურძენი, აქედან 4.700 ტონა რქაწითელი, 6.5 ტონამდე საფერავი და 750 ტონა კახური მწვანე. დანარჩენი კი სხვადასხვა ჯიშის ყურძენია. ყურძნის რეალიზაციის შედეგად შემოსავლების სახით 11 მილიონ ლარზე მეტია მიღებული. ამ ეტაპისათვის რთველის საკოორდინაციო შტაბში რეგისტრირებულია 115 ღვინის კომპანია. ყურძნის გადამუშავების პროცესში კი 54 ღვინის კომპანიაა ჩართული. დღეღამური გადამუშავების მაჩვენებელი 2.1 ტონას აღწევს. კვირის ბოლოს თელავში რთველი საკოორდინაციო შტაბთან შეხვედრა სოფლის მეურნეობის მინისტრმა და ღვინის ეროვნული სააგენტოს თავმჯდომარემ გამართეს. მინისტრის შეფასებით რთველი 2017 ორგანიზებულად და წარმატებულად მიმდინარეობს. მისივე თქმით, წელს მევენახეობის მიმართულებით განსაკუთრებით კარგი კონიუნქტურა, რეკორდულად მაღალია ღვინის ექსპორტის მონაცემებიც და ყველა წინაპირობა არსებობს შესაბამისად, რომ ყურძნის ფასი იყოს მაღალი და მაქსიმალურად დაფასდეს მეღვინეების შრომა. PMCG-მ გამოაქვეყნა 2 დღის წინ კვლევის ანგარიში სოფლის მეურნეობაზე, რომლის მიხედვითაც პროდუქციის გამოშვება უკანასკნელი 8 წლის განმავლობაში მთლიან შიდა პროდუქტში სეზონურად 7.8%-დან 10%-საც კი აჭარბებს, 10.3%-მდე მერყეობს. აი 2017 წლის პირველ კვარტალში განხორციელებულმა პირდაპირმა უცხოურმა ინვესტიციებმა აქ დაახლოებით $300,000 იკლო. 2017 წლის პირველ ნახევარში ეროვნული ვალუტით გაცემული სესხების მოცულობა თითქმის გაუთანაბრდა უცხოური ვალუტით გაცემული სესხების მოცულობას და ასევე 2017 წლის პირველ ნახევარში საქართველოში პროდუქტების იმპორტი თითქმის 2.5-ჯერ აღემატება ექსპორტს. ამავე კვლევის მიხედვით 2017 წლის პირველ კვარტალში სოფლის მეურნეობა მთლიანი შიდა პროდუქტის 9% შეადგინა. წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით მონაცემები 0.5%-ული ერთეულით არის შემცირებული და ბოლო 8 წლის განმავლობაში სოფლის მეურნეობის წილი მთლიან შიდა პროდუქტში სტაბილურობით გამოარჩიეს. სეზონურად, როგორც აღინიშნა, 7.8%-დან 10.3%-მდე. სოფლის მეურნეობის პროდუქციის გამოშვებაში 8 წლის განმავლობაში ლიდერობს მეცხოველეობა, რომელსაც მემცენარეობა და სასოფლო სამეურნეო მომსახურება მოყვება. ისიც უნდა აღინიშნოს, რომ 2017 წლის პირველ კვარტალში მეცხოველეობამ სოფლის მეურნეობის 70% დაიკავა წილობრივად. აღსანიშნავია, რომ სასოფლო სამეურნეო მომსახურება ერთადერთი დარგი აღმოჩნდა, რომელიც ბოლო 8 წლის პერიოდში სტაბილური მზარდი ტენდენციის მაჩვენებელია. სახელმწიფო პროგრამა აწარმოეს საქართველოში უმასპინძლე საქართველოს კომპონენტის ფარგლებში 89 მილიონ ლარ ინვესტიციას ითვლის. სააგენტოს მონაცემებით პროგრამის ფარგლებში დაფინანსებული 32 სასტუმრო, 976 დამატებითი ოთახი და 1050 ახალი სამუშაო ადგილის მოცულობით არის ამ დროისათვის დაფიქსირებული. სასტუმროები იხსნება ბაკურიანში, გუდაუთში, ფოთში, ურეკში, ნიკორწმინდაში, ყაზბეგში, საგარეჯოში, გონიოში, ჩეკოთილში, თელავში, წყალტუბოში, ქუთაისში, ზუგდიდში,
ხორვატიასა და გურჯაანში. მინერალური წყლების ბაზარზე ახალი ბრენდი გამოჩნდება. ბრენდს მინერალური წყალი კობი ბაზარზე სასმელი წყლის ინდუსტრიაში მოღვაწე კომპანია აქვაჯეო გამოიტანს. პროდუქტი დაახლოებით 2018 წლის ივნისის თვიდან უნდა გამოჩნდეს. პროდუქტის წარმოების მიზანი კი აქვაჯეოს გაფართოვებაა. კომპანია ახალ საწარმოს ააშენებს და უახლესი მანქანა დანადგარებით იქნება აღჭურვილი. მენეჯმენტი გეგმების განხორციელებას საწარმოო საქართველოში ფარგლებში შეძლებს. ახალი ბრენდირებული პროდუქტის ადგილობრივ ბაზარზე გამოჩენის შემდეგ კი წარმოების მოცულობის ზრდასთან ერთად კომპანია გეგმავს, რომ საკუთარი პროდუქცია ექსპორტზეც გაიტანოს. ამ დროისათვის კომპანიაში 200-ზე მეტი ადამიანია დასაქმებული. ახალი საწარმოს ამოქმედების პირველ ეტაპზე კი დამატებით 85 ადამიანის დასაქმება იგეგმება. ქართული ტყემალი ამერიკაში 29.99 დოლარად იყიდება, ანუ თითქმის 30 დოლარი ღირს. ამ ფასად ქართული პროდუქტის წვენის კომპანია პომონა ყიდის, რომელიც კომპანიის გვერდზეა აღნიშნული მომხმარებელს სამი სახის წითელ მწონე და ყვითელ ტყემალს თავაზობს. მათივე ცნობით ტყემალი ქლიავისაგან მზადდება და ასევე ადგილი უკავია ქართულ სამზარეულოში, ისეთივე ადგილი უკავია ქართულ სამზარეულოში, როგორც კეჩუპს ამერიკულში. ქართული წარმოების ზეთისხილი და ზეთისხილის ზეთი კი ექსპორტზე ჰოლანდიასა და რუსეთში უნდა გავიდეს. ქართული ზეთისხილი კომპანია ჯეოლაიუმა ბაზარზე ამ წლის გაზაფხულზე გამოიტანა. კომპანიის ხელმძღვანელის განცხადებით, პროდუქტი მომხმარებელმა დადებითად მიიღო და ერთი თვის განმავლობაში მთლიანი რაოდენობის 28% გაიყიდა. გია სვანიძის განმარტებით, ზეთისხილის ზეთის შეფასება მისი მჟავიანობის მიხედვით ხდება. პირველი არის საუკეთესო მაჩვენებელი და მეორე ყველაზე დაბალი. ზეთისხილი კი, რომელიც ექსპორტ უნდა გავიდეს დაახლოებით 0.4-0.7% აჩვენებს, რაც ნიშნავს, რომ ის უმაღლესი ხარისხის არის და ის აღნიშნავს, რომ დაგეგმილია კიდევ უფრო გაიზარდოს წარმოება და დამატებითი ბაღების გაშენება, რადგან მოთხოვნა საზღვარგარეთიდანაც არის პროდუქტზე. სვანიძის თქმით, მოლაპარაკებები მიმდინარეობს პროდუქციის ექსპორტზე ჰოლანდიასა და რუსეთში. საქართველოს კომუნიკაციების ეროვნულმა კომისიამ კი შპს ჯეოსელის მოთხოვნა დააკმაყოფილა და 555-ის ინდექსზე 50.765 სააბონენტო ნომერზე ნუმერაციის რესურსით სარგებლობის ნებართვა გასცა. კომპანია ამ ნუმერაციის რესურსით მობილურ საკომუნიკაციო მომსახურებას განახორციელებს და ნუმერაციის რესურსით სარგებლობის გეოგრაფიული ზონა საქართველოს მთელი ტერიტორია იქნება. ნებართვა უბადოა და ის ექვემდებარება ყოველწლიურ განახლებას. ეს ბიზნეს სიახლეების პირველი ნაწილი იყო. წინ კიდევ ბევრი საინტერესო გეოლდება. დარწმუნებული ვარ, რომ ამბებს არც გიორგი მოგვაკლებს ვალუტის კურსის ინფორმაციის მოწოდებასთან ერთად და სულ რამდენიმე წამში მოვისმენთ რა ხდება სავალუტო ბირჟაზე. პარასკევს ლარმა პოზიციები მცირედით, მაგრამ მაინც გაიმყარა, ნელ-ნელა უახლოვდება თავის ადეკვატურ ნიშნულს. ბანკდაშორისი ვაჭრობის შედეგად შეერთებული შტატების დოლარის ფასი ამ მოქმედებზე 2 ლარი და 46 თეთრი იყო, რაც პრინციპში დღესაც მოქმედებს. დოლარის ცვლილება ეროვნულ ვალუტასთან მიმართებაში 12 თეთრი შეადგინა. სამაგიეროდ გამყარდა ევრო, რომლის ფასიც 2 ლარი და 97 თეთრია. ევროს ცვლილებამ შეადგინა თითქმის თეთრნახევარი, ცოტა მეტიც. გამყარდა თურქული ლირა და იგი 72 თეთრი ღირს, ასევე გამყარდა ფუნტი და 3 ლარად და 24 თეთრად შეძლებთ მის შეძენას. და ვიდრე შოთა დიღმელაშვილი შემოგვიერთება და ტრადიციულ მიმოხილვას გაგვაცნობს საერთაშორისო ბაზრებისა, საფინანსო ბაზრებისა, მანამდე არც თუ ახალი, თუმცა მაინც მნიშვნელოვანი ამბავი. მსოფლიოს 6 უმსხვილესი ბანკი ერთიანდება შვეიცარიული UBS პროექტის, ანუ საუბარი Utility Settlement Coin-ის, ანუ იგივე USC-ის ირგვლივ, რათა შეიმუშავონ საერთო კრიპტოვალუტის ფორმატი, რომელიც სრულად იქნება ადაპტირებული ბლოკჩეინთან და დაეხმარება მათ ფინანსური ტრანზაქციები გახდეს უფრო ეფექტური. ამ პროექტის ირგვლივ გაერთიანებული ბანკების ჩამონათვალე სუპერ შტამბეჭდავია Barclays, Credit Suisse, კანადის Imperial Bank of Commerce, HSBC,
State Street-ი და ასევე MUFG, ნუ დაიბნევით, MUFG არც მეტი არც ნაკლები Mitsubishi-ის ფინანსური ჯგუფია. ამგვარი ინფორმაციის და თავად კრიპტოვალუტების ვოლატილობის პარალელურად შესაბამის ნუ გვიკვირს მათ მიმართ ინტერესის ზრდა. მოკლედ დაველოდოთ დამატებით ინფორმაციას ამ თემაზე და ცხადია ჩვენ მივყვებით საკმაოდ საინტერესოდ მათ შორის კრიპტოვალუტების თემასაც. წინ ამიდის პროგრამის გველოდება გიორგი, მაგრამ სანამ გადავალ, ცოტა ეს თემაც უნდა გავაგრძელოთ. სებისგან ერთ საინტერესო ამბავი და გავუზიაროთ მაყურებელს. მეორე კვარტალის მდგომარეობით აღმოჩნდა, რომ საქართველოში კომერციული ბანკების მიერ გამოშვებული საგადახდო ბარათების რაოდენობა 9.3 მილიონი შეადგინა. წინა კვარტალთან შედარებით გამოშვებული ბარათების რაოდენობა 1%-ით არის გაზრდილი, ხოლო წინა წლის ამავე პერიოდთან შედარებით 11%-ით და გამოშვებულ ბარათებში საკრედიტო ბარათების წილი 7%-იან მაჩვენებელს დებს. გამოშვებული ბარათებიდან 44% Mastercard-ის მომხმარებლებისათვის არის, მას მოყვება Visa და ის 31%-იან წილს იკავებს, ლოკალი 18%-ით, UPI-ის წილი საბარათო სისტემაში 6%-ია და Amex-ის მომხმარებლებმა მხოლოდ 1%-ით მოიმატეს ამ დროისათვის არსებულ მონაკვეთში. აი ამ გრაფიკების და შენს ფონზე ანა გავაგზავნებ ზუსტად იმ თემას, რომელიც ასევე ეროვნული ბანკის მონაცემებს ეყრდნობა, რომ 2017 წლის მეორე კვარტალში ქართული საგადახდო ბარათებით საქართველოში და მის ფარგლებს გარეთ სულ შესრულდა 44 მილიონ ოპერაციაზე მეტი, რაც თანხობრივად ხალხო არც მეტი არც ნაკლები 4 მილიარდ 600 მილიონი ლარია. აქედან ოპერაციების რაოდენობის 96% და ცხადია მთელი თანხის 93% შესრულდა ქვეყნის შიგნით. ხოლო შესაბამისად 4 და 7% ქვეყნის გარეთ. სავაჭრო მომსახურების ობიექტებში გადახდის ოპერაციებისას რაოდენობის წილმა სულ შესრულებულ ტრანზაქციებში უკვე 65%-ს მიაღწია. ეს ძალიან მახარებს, ხოლო თანხის წილმა კი 22%. რაც შეიძლება დაახლოებით ნაკლები ქეში, ანა დამიჯერე, რაც შეიძლება ნაკლები ქეში საზოგადოებაში და მეტი აი ესეთი საგადახდო ბარათები. გადახდის შენ დაახლოებით რა პროცენტული რაოდენობით იყენებ ბარათს? სიმართლე გითხრა, თუ ცდილობას ავიღებ, ვცდილობ 99% შემთხვევაში, თუ წინას არ არა მაგ გამისნული და ბევრგან ვახერხებ, ბევრგან არა. თუმცა აქვე მინდა რომ ჩვენმა მაყურებელმაც გაითვალისწინოს ერთი რამ, რაც ჩვენთვისაც არაერთხელ მithქვამს ანა, რომ საუბარია რაზე? სხვადასხვა ბანკების ბარათებით, როცა ხდება გადახდა, უნდა გავითვალისწინოთ ის საკომისიოები რეალურად, რომელიც გეჭრება თუ არ არის პროფილური ტერმინალი და არ არიან ბანკები ერთმანეთში შეთანხმებულები საკომისიოსთან მიმართებაში და ხშირად ეს სიურპრიზი არის მომხმარებლისთვის, იმიტომ რომ მაგალითად თუ ერთი ბანკის ბარათს ფლობ და მეორე ბანკის ტერმინალით ისარგებლე, შეიძლება საკომისიო ზოგჯერ აჭარბებდეს იმ ქეშს, რომელსაც ჩვენ გამოვიტან ტერმინალიდან ან გადაერთი, ასე რომ ეს გასათვალისწინებელია. ყველა შემთხვევაში მე ნონქეშის დიდი მოტრფიალე ვარ და მგონია რომ ბარათები კიდევ და მიუხედავად კარგი სტატისტიკისა კიდევ მეტი პოპულარიზაცია უნდა მოხდეს მათი. ამიტომ Visa და Mastercard გელოდები ჩვენთან სტუდიაში. დარწმუნებული ვარ, რომ ეს სტატისტიკა კიდევ უფრო გაუმჯობესდება. სულ ქართული საგადახდო ბარათებით შესრულებული ტრანზაქციები გაზრდილი არის, ესეც აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ, 17%-ით რაოდენობრივად და 14%-ით თანხობრივად, ანუ ის რიცხვები, რომელიც გიორგი მახსენა, პროცენტულად სწორედ ასეთ სხვაობას აჩვენებს. კვარტლის შესაბამის მაჩვენებლებთან შედარებით, რა თქმა უნდა. 2016 წლის მეორე კვარტალთან შედარებით ქართული საგადახდო ბარათებით განხორციელებული ტრანზაქციები 30%-ით არის გაზრდილი რაოდენობრივად და 21%-ით არის გაზრდილი თანხობრივად. სავაჭრო მომსახურების ობიექტებში გადახდის ოპერაციების რაოდენობა კი 47%-ით გაიზარდა და თანხა შესაბამისად 44%-ით, აი ნაღდი ფულის გატანის ოპერაციების რაოდენობა კი ზრდას 7%-ით აჩვენებს და თანხის შემთხვევაში 16%-ით. კი ბატონო, ზუსტად ასეა. 2017 წლის მეორე კვარტალში ქართული ბარათებით ქვეყნის შიგნით განხორციელდა 15 მილიონ 300,000 ნაღდი ფულის გატანის ოპერაცია, რაც თანხობრივად არ არის ცოტა, მინდა გითხრათ, ეს არის 3 მილიარდ 500,000 ლარი, აღნიშნული მაჩვენებელი 14%-ით მეტია წინა, ანუ პირველი კვარტლის შესაბამის მაჩვენებელზე, როგორც რაოდენობრივად, ასევე
თანხობრივად. და ახლა უკვე ამინდის პროგნოზის დროა, გვეყოფა ცოტა ფინანსებზე, განვიტვირთოთ მას სულ რამდენიმე წამში კვლავ წარმოგიდგენთ. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. 12 სექტემბრამდე საქართველოში უნალექო და თბილი ამინდები შენარჩუნდება და როგორც გარემოს ეროვნული სააგენტოს მოკლევადიანი პროგნოზის სამმართველოს ხელმძღვანელი ამბობს, დასავლეთ საქართველოში თბილი და უნალექო ამინდი იქნება 13 სექტემბრამდე შენარჩუნებული. ამ პერიოდში დღისით ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა დაახლოებით 27-32 გრადუსია მოსალოდნელი. გარემოს ეროვნული სააგენტო დღევანდელთან დაკავშირებით კი კონკრეტულად ასეთ ინფორმაციას გვიზიარებს, რომ ამინდი განპირობებული იქნება აღმოსავლეთით მდგარი გრილი და სამხრეთიდან გავრცელებული ცხელი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით და შესაბამისად დრო გამოშვებით ღრუბლიანობის მატებასაც უნდა ველოდოთ. თუმცა უმეტესად უნალექოთ ჩაივრის დღე და ზოგან იქროლებს აღმოსავლეთის ქარი. წინასწარ შემიძლია გითხრათ, რომ ქალაქები, რომელთა დაკავშირებითაც ინფორმაციას მოგეცვით, სწორედ უმეტესად უნალექო ამინდს გვპირდებიან. სოხუმში იქნება 30 გრადუსი, ბათუმში 31, ქობულეთში კი ასევე 30 გრადუსი დაფიქსირდება. ქუთაისში 35 გრადუსია დღეს მოსალოდნელი, ზუგდიდში 34 და ოზურგეთში 33 გრადუსი. 32 გრადუსია მოსალოდნელი ონში, გორში 34 გრადუსი, ცხინვალში 33 გრადუსი და მარნეულში 32 გრადუსი. რუსთავში დღეს 34 გრადუსი იქნება, ახალციხეში 32 გრადუსს მიაღწევს ტემპერატურა, ისევ როგორც ბორჯომში. ბაკურიანში, რა თქმა უნდა, შედარებით გრილა, 26 გრადუსი იქნება, ახალქალაქში 25 გრადუსი და სტეფანწმინდეში 20 გრადუსი. თელავში 31 გრადუსია მაქსიმალური ტემპერატურა და დედაქალაქს რაც შეეხება, მაქაც პრინციპში ისევ შეგვიძლია ვთქვათ, რომ თბილი ამინდები ნარჩუნდება. მართალია დღის განმავლობაში დრო გამოშვებით ღრუბლიანობა მოიმატებს, მაგრამ უნალექოთ ჩაივრის უმეტეს შემთხვევაში დღე და 32 გრადუსი იქნება მაქსიმალური ტემპერატურა. ანას მადლობა. ყველას კიდევ ერთხელ გისურვებთ ცხადია ჩვენთან ერთად წარმატებულ კვირაულს და ის საქმიანი იყოს და ის შემოსავლიანი იყოს თქვენთვის. ჩვენ ამისთვის არ დავიშურებთ ძალას, ენერგიას, ცოდნას და უნარებს. და მით უმეტეს ყველას გირჩევთ, რომ ამისთვის დარჩეთ ტელეპირველზე. აქ არაჩვეულებრივი კალეიდოსკოპი გელით სხვადასხვა გადაცემებისა, სუპერწამყვანებით, სუპერსაინტერესო ეთერებით და ამ ეთერების შემადგენელი საკმაოდ მნიშვნელოვანი ნაწილია სწორედ საქმიანი და ანუ ბიზნეს მედია. კარგი. ტელეპირველსაც ჭირდება შემოსავლები, გავიდეთ რეკლამაზე და მალე დაგიბრუნდებით. მე მადლობელი ვარ ყველა ჩვენი საქმიანი პარტნიორის, რომელიც ეს რეკლამებს შედარებით მასშტაბურს ხდის, რომლებიც მხარს უჭერენ ახალგაზრდა ტელეპირველს და ზოგადად საქმიანი ეთერების რაც შეიძლება მეტად ტირაჟირებას ჩვენ სატელევიზიო სივრცეში. მე ბევრს ვისაუბრებ ჩვენს პარტნიორებზე, სპონსორებზე თუ რიგით სხვა ადამიანებზე. უახლოეს მომავალში, მანამდე კი სწორედ აი ამ შედარებით გაჭიანურებული რეკლამის შემდეგ დავუბრუნდით პირდაპირ ეთერში და მთლად იაპონიიდან დაბრუნებულ მარიამ ადამიანს უკვე მზოვრეთის პირველ ნომერში მდებარე სტუდიაშია ჩვენთან ერთად. ჩვენ მისგან უკვე ძალიან ბევრი მოვისმინეთ და რამდენიმე საინტერესო ჩართვაც ვნახეთ, მაგრამ დარწმუნებული ვარ, იგი ამჟამად პირდაპირ ეთერში არ დატოვებს მაყურებელს კვლავ. თბილისიდან ამჯერად უყურადღებოთ შთაბეჭდილებას ტოკიოზე თქვენთვის არ დაიშურებს წინ საკმაოდ საინტერესო სიუჟეტები გველოდება. ამიტომ არც მეტი არც ნაკლები მარიამს მივესალმები დილა მშვიდობისა. დღეს როგორც ხვდები იაპონური თემატიკით ვიწყებთ დილას. დილა მშვიდობისა, გიორგი, არ დავიშურებ, რა თქმა უნდა, რადგან დაგროვილი საბჭოდებებიდან გამომდინარე მოსაყოლიც საკმაოდ ბევრი დამიგროვდა. ამჯერად იაპონიის ჯანდაცვის სისტემაზე მინდა გავამახვილოთ თქვენი ყურადღება და სამედიცინო დაწესებულებებზე, რომელთა ძირითადი მიმართულება ონკოლოგიური დაავადებებია. ეს არის ქვეყანა, სადაც სიმსივნის განკურნების პროცესში არც ქირურგიულ ჩარევას საჭიროებენ და არც ქიმიოთერაპიასა და რეაბილიტაციის პროცესში რობოტები ერთობიან და განკურნების ულტრათანამედროვე ტექნოლოგიები და ახლებური მეთოდები აქვთ მიღებული. მოკლედ, ბევრი როლა გამიგრძელდა, ჯერ ვნახოთ სიუჟეტი და შემდეგ უკვე სტუმართან ერთად დავბრუნდებით და ვისაუბრებთ თუ როგორ არის შესაძლებელი ქართველი პაციენტებისთვის მკურნალობის გაგრძელება იაპონიაში. ვნახოთ სიუჟეტი.
იაპონიაში მედიცინა სხვა განზომილებაში გადადის. მაღალი სტანდარტებით, ულტრათანამედროვე ტექნოლოგიებითა და უმაღლესი კვალიფიკაციის მქონე კადრებით ქვეყანა ჯანდაცვის გამართულ და პროგრესულ სისტემას იღებს, სადაც არა მხოლოდ ექიმები, მედიდებიც კი უმძიმეს გამოჩნდას აბარებენ, რომლის გადალახვასაც ყოველწლიურად დაახლოებით 7% ახერხებს. კლინიკებში პაციენტები, რომლებიც გადაუდებელ მკურნალობას საჭიროებენ, ძირითადად ვერტმფრენებით მიჰყავთ, ხოლო რეაბილიტაციის პროცესში რობოტებს იყენებენ. თუმცა იაპონიაში განსაკუთრებულ მიღწევად მაინც სიმსივნის მკურნალობა სახელდება, რომელიც ეგრეთ წოდებული პროტონული თერაპიის გამოყენებით ხორციელდება, რაც გულისხმობს დაავადების განკურნებას ისეთ ორგანოებზეც კი, რომლებზეც ოპერაცია ვერ კეთდება. ასეთი შეიძლება იყოს თვალის ან ტვინის გარკვეული ნაწილები, ასევე მათ რიცხვში შედის ღვიძლის სიმსივნეც, რომელიც მსოფლიოში განუკურნებელ დაავადებად ითვლება, თუმცა ამ სტერეოტიპს ცუკუბის კლინიკაში ნამდვილად ამსხვრევენ. მკურნალობის დროს მნიშვნელოვანია, რომ ადამიანს გავუნადგუროთ ორგანიზმში სიმსივნე, თუმცა ამავე დროს უნდა შევუნარჩუნოთ ჯანსაღი ორგანოები და კანი. ამას დღეს მსოფლიოში აპრობირებული მეთოდები ვერ უმკლავდებიან. ანუ ქიმიოთერაპია მართალია გამოიყენება სამკურნალოდ, თუმცა ის ორგანიზმზე ბევრ უარყოფით ეფექტს ტოვებს. პროტონული თერაპია კი გვაძლევს საშუალებას დავასხივოთ მხოლოდ მავნე ნივთიერებაზე და ამავე დროს შევინარჩუნოთ მის ირგვლივ არსებული ორგანოები ჯანმრთელ მდგომარეობაში. რაც შეეხება პაციენტებს, ჩვენთან ძირითადად იაპონელები დადიან სამკურნალოდ. ხოლო უცხოელი პაციენტებიდან ხშირია ჩინელები. იაპონიაში ასევე მიღებული წესია წელიწადში ერთხელ პრევენციული მედიცინის ცენტრში გამოკვლევების ჩატარება, ანუ სრულიად ჯანმრთელი ადამიანები მოდიან და პროფილაქტიკის მიზნით სხვადასხვა სახის გამოკვლევებსა და ანალიზებს იტარებენ, იმისათვის რომ თუ კი რაიმე პრობლემაა ჯანმრთელობის კუთხით, დროულად და გართულებების გარეშე მოხდეს მისი პრევენცია. ჩვენთან შემოწმების მიზნით მოსული ადამიანები იმავე დღეს იგებენ პასუხებს. ინიშნება ექიმთან კონსულტაცია და შედეგად თუ კი რაიმე სახის დარღვევა აღმოჩნდება ან დაავადების ნიშნები შეიმჩნევა, მაშინვე ვამისამართებთ კლინიკაში, დარგობრივ ექიმთან, იმისთვის რომ მდგომარეობა არ გამწოვდეს და საწყის ეტაპზევე მოხდეს მისი განკურნება. ეს შეეხება ყველა სახის დაავადებას, მათ შორის ონკოლოგიურსაც, რომლის პრევენციაც იაპონიაში სწორედ ასეთი ცენტრების მეშვეობით საწყის ეტაპზევე ხორციელდება. სწორედ ამიტომაც იაპონიაში როგორც წესი ადრეულ ეტაპზევე ხდება სიმსივნის აღმოჩენა და მისი მკურნალობა, თუმცა იმ შემთხვევაში, როდესაც დაავადება უკვე მძიმე ფორმებში გადადის და პაციენტის ორგანიზმში მეტასტაზებია გავრცელებული, მკურნალობის პროცესში ერთვება უკვე ქემოთერაპია და ეპიგენეტიკური პრეპარატები, რომლებიც გულისხმობს მრავლობითი მეტასტაზის ერთდროულად დასხივებას. შედეგად კი პაციენტი აღარ საჭიროებს ქიმიოთერაპიას და ქირურგიულ ჩარევებს. ამ სახის მკურნალობას მთელი მსოფლიოს მასშტაბით კი იაპონიაში მხოლოდ კლინიკა C4 ახორციელებს. თავად ადგილობრივი ექიმები ამბობენ, რომ უმეტეს შემთხვევაში პაციენტები კლინიკას დადებითი შედეგებით ტოვებენ და რეალური кейსებით ამტკიცებენ, რომ სიმსივნე 21 საუკუნეში უკვე ნებისმიერ ეტაპზე იმკურნება. ქემოთერაპიის აპარატი სტრუქტურულად ისეა მოწყობილი, რომ მრავლობით მეტასტაზას ერთდროულად, ანუ ერთი სეანსით ხდება შესაძლებელი დასხივება და განადგურება. თუმცა რა თქმა უნდა, ჯანსაღი ორგანოების და კანის დაზიანების გარეშე. ანუ გამოდის, რომ მცირე დროში მეტ ეფექტს ვიღებთ და სწორედ ეს არის სხვა სხივური თერაპიებისგან განსხვავებით ქემოთერაპიის უპირატესობა. გარდა ონკოლოგიური დაავადებებისა, ტოკიოში ასევე არსებობს მრავალპროფილური კლინიკებიც, მაგალითად წმინდა ლუკასის სახელობის საერთაშორისო საავადმყოფო, სადაც დღის განმავლობაში ექიმები 440 სტაციონარულ და 2706 ამბულატორიულ პაციენტებს იღებენ, სადაც თითქმის ყველა სახის დაავადების მქონე პაციენტი მოდის და სადაც მკურნალობის პროცესში იყენებენ ისეთ აპარატურას, როგორებიც არის მაგალითად ქირურგიული რობოტი და ვინჩი, ჰიბრიდული საოპერაციო ოთახი და უახლესი ენდოსკოპიური სისტემა. ასევე მრავალპროფილურ კატეგორიას ეკუთვნის საერთაშორისო კლინიკაც, სადაც მთავარი მიმართულებებია ხერხემლის დაზიანებები, სანერწყვე ჯირკვლების კიბო, სარკომა და ნეიროქირურგია. ჩვენი კლინიკის მთავარი უპირატესობაა ჰიბრიდული ოპერაციები, რომლებიც გულისხმობს ოპერაციის პარალელურად კვლევების ჩატარებას. მათ შორის შეიძლება იყოს კომპიუტერული ტომოგრაფია. ანუ ორი სახის ტექნოლოგიის გამოყენებით შესაძლებლობა გვაქვს გაცილებით ეფექტური და სწრაფი გავხადოთ მკურნალობის პროცესი. რაც შეეხება პაციენტებს, ძირითადად აზიიდან, ანუ ჩინეთიდან და მონღოლეთიდან ვიღებთ, ხოლო სარკომის დიაგნოზით ევროპის ქვეყნებიდან ლიდერობენ პაციენტები. რაც შეეხება საქართველოსა და იაპონიის ურთიერთობას, Roots Corporation-ისა და MedTour Georgia-ს შორის ხელშეკრულება უკვე გაფორმებულია, რომლის ფარგლებშიც ქართველ პაციენტებს შესაძლებლობა ექნებათ ტოკიოში სამკურნალოდ წავიდნენ და პარალელურად ქალაქიც მოინახულონ. თუმცა გარდა ამისა, საუბარი მიმდინარეობს საქართველოში იაპონური სამედიცინო დაწესებულების გახსნაზეც. შედეგად, იაპონური ფილიალი გაამარტივებს ორ ქვეყანას შორის კომუნიკაციას და მკურნალობის ღირებულებასაც შეამცირებს.
საფასო თვალსაზრისით, ასე ვთქვათ, საფასო პოლიტიკის თვალსაზრისით ბუნებრივია იაპონია ვერ იქნება ეკონომ-პაკეტების შემომთავაზებელი მიმართულება, აქ მკურნალობა საგრძნობლად უფრო ძვირია, ვიდრე ვთქვათ იგივე თურქულ კლინიკებში, თუმცა ხარისხი სამეცნიერო მომსახურების, კვლევების დონე გაცილებით მაღალი არის. დანერგილია რიგი მეთოდების, რომლებიც ჯერ კიდევ არ ფუნქციონირებს სხვა ქვეყნებში და სხვა კლინიკებში. აქედან გამომდინარე, ეს მიმართულება ონკოლოგია, პროტონული თერაპია არის საინტერესო ჩვენი ბაზრისათვის. პაციენტებმა, რომლებსაც იაპონიაში სურთ მკურნალობის გაგრძელება, მოკავშირე კომპანიის დახმარებით უნდა გამოვაგზავნონ სამედიცინო ისტორია, რომელსაც ჩვენ გადავთარგმნით იაპონურ ენაზე და შედეგებიდან და დაავადების სპეციფიკიდან გამომდინარე გადავსვათ, თუ რომელ კლინიკაში იქნება უმჯობესი მისი გაგზავნა. ხოლო ამის შემდეგ ფორმდება ვიზა და ჩამოდის პაციენტი იაპონიაში, რომელსაც აქ დახვდება ყველა ის საჭირო მომსახურება, რომელიც დასჭირდება. მათ შორის ტურისტული თვალსაზრისითაც. ანუ კომპანია უზრუნველყოფს სასტუმროს, გადაადგილებას და ასევე მთავარი ღირსშესანიშნაობების დათვალიერებას ქალაქში. ინფორმაციისთვის სამედიცინო ტურიზმის განვითარება ნებისმიერი კლინიკისთვის საინტერესო მიმართულებას წარმოადგენს. გამომდინარე იქედან, რომ ორგვარ ეფექტს იძლევა. პირველი ეს არის პირდაპირი დამატებითი შემოსავალი უცხოელი პაციენტებიდან, რაც ზრდის ჯანდაცვის ეკონომიკას. ხოლო მეორე მხრივ კლინიკების ინტერნაციონალიზაცია და საერთაშორისო სტანდარტებზე გადასვლა აუმჯობესებს სამედიცინო მომსახურების ხარისხს ადგილობრივი პაციენტებისთვისაც. აქედან გამომდინარე, იაპონიაც დაინტერესებულია სამედიცინო ტურიზმის განვითარებით და რომ ხელმისაწვდომი გახადოს საერთაშორისო პაციენტებისთვის ეს მიმართულება. სიუჟეტის შემდეგ, როგორც დაგპირდით, სტუმართან ერთად გიერთზებით სამედიცინო ტურიზმის საერთაშორისო ექსპერტი პატა რატიანი და შემოგვერდეს პირდაპირ ეთერში. დილა მშვიდობისა ბატონო პატა, მადლობა პირველ რიგში საინტერესო ტურისთვის და ინტერვიუსთვის, რა თქმა უნდა. პირველ რიგში მაინტერესებს თქვენი შთაბეჭდილებები, რა რეალობა დაგხვდათ იაპონიაში და გამართდა თუ არა ის მოლოდინები, რაც გქონდათ ტურის დაწყებისას. მოგესალმებით, მე ვფიქრობ საინტერესო ტური გამოგვივიდა ერთობლივად, რისთვისაც თქვენ მინდა მადლობა პირადად გადაგიხადოთ. ჩვენი კომპანია მუდმივად ცდილობს მიმართულებების დივერსიფიკაციას, ახალი არჩევანის შეთავაზებას პაციენტებისათვის და სწორედ ამ მიზნის ფარგლებში განხორციელდა ეს ტურიც. თუმცა იაპონია გამორჩეულია იმ ალტერნატიულ მიმართულებებში, რომელსაც ჩვენ თავაზობთ პაციენტებს. ეს ყოველთვის გამორჩეული ქვეყანა, ძალიან საინტერესო კულტურის და საინტერესო მიღწევების ქვეყანა, ამ მხრივ მედიცინაც არ არის გამონაკლისი, სამედიცინო თვალსაზრისით ეს ქვეყანა გამორჩეულ ადგილს იკავებს გლობალურ ბაზრებზე და მე ვფიქრობ, ქართული ბაზრისთვისაც ის აუცილებლად აღმოჩნდება მზიდველი ბევრი მიმართულებით. ჩვენ გეგმავთ, რომ შეიქმნას მცირე ცენტრი იაპონური მედიცინის საქართველოში, რომელიც ერთგვარი ფანჯარა იქნება ქართველებისათვის, ქართული მედიცინისათვის, არა მხოლოდ პაციენტებისათვის. აქ მოიაზრება ასევე სამედიცინო დაწესებულებები, სამედიცინო პერსონალი თუ მენეჯმენტი, რომლისთვისაც ჩვენ განვახორციელებთ ერთობლივ პროექტებს იაპონელ პარტნიორებთან ერთად. თუმცა სანამ უშუალოდ საქართველოს ფილიალის გახსნაზე გადავალთ, მინდა გითხოთ აუცილებლად სამედიცინო ტურიზმი იაპონიაში რამდენად განვითარებულია, რამდენად ესმით მისი საჭიროება და აუცილებლობა ქვეყანაში. იაპონია ზოგადად 100%-ით ალბათ თვითკმარი ქვეყანაა ყველა მიმართულებით, მათ პრინციპში არავინ არ ჭირდებათ დამატებით, თუმცა გლობალიზაცია, ასე ვთქვათ, მიუკაკუნა მათ კარებსაც და ჩაითვალა, რომ სამედიცინო ტურიზმის განვითარება არის მნიშვნელოვანი იაპონური ჯანდაცვისათვის. ამას გარკვეულწილად ხელს უწყობს 2020 წელს გასამართი ოლიმპიადა, რომლის ფარგლებშიც გაერთიანდა რამოდენიმე წამყვანი კლინიკა, რომლებიც იგეგმება, რომ მოემსახურებიან იქ იმ პერიოდის განმავლობაში მყოფ უამრავ ტურისტს. თუმცა მიზნები გაცილებით ძელვადიანია და როგორც თქვენ აღნიშნეთ, აქ სამედიცინო ტურიზმის განვითარება განიხილება ზოგადად სამედიცინო სექტორის განვითარების ჭრილში და დღეისათვის წარმოუდგენელია, რომ სოფლიოში, ასე ვთქვათ, ელემენტარულად პრეტენზიის მქონე სამედიცინო დაწესებულება არსებობდეს, რომელიც არ ავითარებს სამედიცინო ტურიზმს. ეს სექტორი მრავალმხრივ ეფექტს იძლევა, გარდა იმისა, რომ დამატებითი შემოსავალია კონკრეტული პაციენტებისგან, ის ასევე კლინიკას ანიჭებს განვითარების სხვა სიჩქარეს ასე. ჩვენ ჩარტვებშიც არაერთხელ ვახსენეთ, რომ ხელი მოაწერეთ საქართველოსა და იაპონურ კომპანიას შორის ხელშეკრულებას, რომელიც გულისხმობს პაციენტების გაწევას ქვეყანაში მკურნალობის გაგრძელების მიზნით. უფრო კონკრეტულად რომ ჩავშალოთ, როგორ არის ქართველი პაციენტებისთვის შესაძლებელი მკურნალობის გაგრძელება, რა პროცედურები უნდა გაიაროს და რა თქმა უნდა შემდეგ აუცილებლად უნდა ვისაუბროთ თანხებზე. მე შევიცადე ძირითადად ამომეწურა ყველა საკითხი, ერთადერთი თანხა იყო საფასო სეგმენტი, რაც არ ვისაუბრე და ამაზეც რომ უთხრათ მაყურებელს. ჩვენ კომპანიაში რამოდენიმე წელია დანერგილი
განხილვილი გვაქვს ეგრეთ წოდებული პროფესიონალური მომსახურების სერვისი საზღვარგარეთ კომუნალობით დაინტერესებული პაციენტებისათვის. მე პირადად ყოველდღიურად კონსულტირებას უწევ რამოდენიმე ასეთ შემთხვევას. ვიხილავთ ჩვენ შესაძლებლობებს უცხოეთში მკურნალობის თუ რა ოპტიმალური არჩევანი შეიძლება გააკეთოს პაციენტმა. ამ კონსულტაციის ფარგლებში შეთავაზებული იქნება იაპონიის მიმართულება, როგორც ახალი შესაძლებლობა ჩვენი პაციენტებისთვის, როგორც სიუჟეტში კარგად იყო აღნიშნული, აქ აქცენტი ძირითადად გაკეთდება ონკოლოგიურ პაციენტებზე, შორს წასულ შემთხვევებზე, როდესაც იაპონური ტექნოლოგიები იძლევა საშუალებას, რომ ჩატარდეს გაცილებით მაღალეფექტური მკურნალობა და დაზოგვითი მკურნალობა, ავიდოთ თავიდან ქიმიოთერაპიები და ასე ვთქვათ, ეგრეთ წოდებული პალიატიური ოპერაციები. ასე რომ მე ვფიქრობ, ეს შეთავაზება საინტერესო უნდა აღმოჩნდეს ჩვენი ბაზრისთვის, შემდგომ უკვე ბაზრის რეაგირებიდან გამომდინარე ჩვენ შევეცდებით, რომ ადაპტირდეთ არსებულ მოთხოვნებს. რაც შეეხება საფასო სეგმენტს? რაც შეეხება ფასებს, აქ თქვენთანაც ნახეთ თუ რა ტექნოლოგიები იყო. ერთი თავისებურება მინდა აღვნიშნოთ უნებას მომცემთ, რომ მიუხედავად იმისა, რომ საკმაოდ საინტერესო ტურები ქონდა, ვერ შევძელით ყველაფრის გადაღება იქიდან გამომდინარე, რომ იაპონელები თავიანთ წესებს ძალიან მკაცრად მისდევენ და იაპონიაში გარკვეული აკრძალვა პირადი სივრცეში გადაღების, თუნდაც ფოტო გადაღების, ამიტომ ჩვენ რეალურად შევძელით მხოლოდ ცარიელი პალატების და ცარიელი დერეფნების გადაღება, იქ სადაც ცოცხალი სურათი იყო, ამ საშუალება სამწუხაროდ არ მოგვეცა. აქედან გამომდინარე, იაპონია ფასებს რომ დაუბრუნდეთ, იაპონია ვერ იქნება, ასე ვთქვათ, მასიური მოხმარების პროდუქტი. აქ ღირებულება რამოდენიმე ათეული ათას ამერიკულ დოლარებში იქნება ღირებულება, თუმცა ეს იქნება ძალიან ეფექტური მკურნალობა იმ შემთხვევებისთვის, რომლებიც ვერ იღებენ შედეგს ვერც საქართველოში და ვერც მეზობელ თურქეთში. ასე რომ ვნახოთ, ჩემთვისაც ამ მიმართულებით არანაირი კვლევა ამ ეტაპზე ჩატარებული არ არსებობს. იქიდან გამომდინარე, თუ როგორი რეაგირება იქნება ბაზარს და როგორი იქნება მოთხოვნები ბაზარზე, ჩვენ შევეცდებით, რომ მაქსიმალურად ხელსაყრელი პირობები შევთავაზოთ. გეგმავთ, რომ სერვისები იყოს არა მხოლოდ გასვლის მიმართულებით, არამედ გარკვეულწილად პაციენტებმა შეძლონ მომსახურების ადგილზე მიღებაც, იქნება ეს დისტანციური კონსულტაცია, ეგრეთ წოდებული second opinion-ები, თუ პერიოდულად ვეცდებით, რომ მოვიწვიოთ იაპონელი სპეციალისტებიც ადგილზე კონსულტაციების ჩატარების მიზნით, რომლებიც აქციების ფარგლებში შეიძლება უფასოც იყოს. თქვენ ახსენეთ ეფექტური მკურნალობა, უფრო კონკრეტულად რომ ვთქვათ, რატომ უნდა აირჩიოს პაციენტმა იაპონია და არა მაგალითად იგივე თურქეთი ან ისრაელი სამკურნალოდ? იაპონია წარმოადგენს ამ ეგრეთ წოდებული ჭკვიანი ტექნოლოგიების უშუალოდ მწარმოებელ ქვეყანას. ამის წარმოება მიმდინარეობს მუდმივ რეჟიმში, ასე რომ ძალიან რთულია შევადაროთ, ესე იგი, თურქეთი არის მასიური გადინების მიმართულება, სადაც მიმართვიანობა არის მასიური, ყველა შესაძლოა, ასე ვთქვათ, სამედიცინო სპეციალობაში, ხოლო იაპონია იქნება უკვე კონკრეტული სეგმენტისთვის, კონკრეტულ შემთხვევებში. ფასების თვალსაზრისით, რა თქმა უნდა, ის ვერ გაუწევს თურქეთს კონკურენციას მის სეგმენტზე, თუმცა მე ვარაუდობ, რომ იაპონიამ თავის ნიშა უნდა დაიკავოს ბაზარზე და ის პაციენტები, რომლებიც ვერ იღებენ შედეგს, ან თავიდანვე საწყისშივე ეძიებენ ყველაზე მაღალი ხარისხის ტექნოლოგიურ მომსახურებებს, შესაძლოა რომ მიმართონ ამ სერვისებს იაპონიაში. პრობლემებზეც რომ ვთქვათ, რა სახის გაბრკოლება შეიძლება შექმნას უცხოელ პაციენტს, როდესაც იაპონიაში ჩადის? ძალიან საინტერესო შეკითხვაა, ჩვენ წავაწყეთ პირველივე დღიდან ჩასვლის ამ იაპონურ თავისებურებებს, რომლებიც ჩვენი გადმოსახედიდან შეიძლება პრობლემებად აღვიქვათ, თუმცა იაპონელები სულაც არ თვლიან ასე. თუმცა ბაზრისთვის ჩვენ, ასე ვთქვათ, მოთხოვნა ამ ბაზარზე გვაქვს, ამიტომ ქართული ბაზრისთვის იქნება გარკვეული სიძნელეები. სიძნელეები დაკავშირებული უცხო გარემოსთან, ენის პრობლემებთან, გარკვეულ უცხო ჩვევებთან, რომელთა მიმართ ქართული რეალობა ძალიან ძნელად არის ადაპტირებადი. იმისთვის რომ შევამსუბუქოთ ეს, ასე ვთქვათ, დიდი გეფი ამ ორ რეალობას შორის, ჩვენ მოგვემსახურება კორპორაციის თანამშრომლები მუდმივ 24 საათიან რეჟიმში იქნებიან პაციენტის გვერდით, დაკავებული პაციენტის პრობლემატიკით, როგორც სამედიცინო, ისევე სხვა მოთხოვნილებებით და ასე რომ ვეცდებით, რომ ამ ხრივ მაქსიმალურად კომფორტული იყოს მომსახურება. რა თქმა უნდა, გიორგი. შევერთდები თქვენ დილიასთან, ვეცდები ყველანაირად, რომ არ დაგირღვიოთ ეგ ამბავი საქართველოშიც. მე მინდა მაყურებელს ვაუწყო, რომ
ბატონი პაატარატიანი, რომელიც საერთაშორისო ექსპერტი გახლავთ სამედიცინო ტურიზმის საკითხებში. ცხადია, ჩვენ ახლა follow-ups უკეთებთ ხოლმე ტურს და ვიზიტს იაპონიაში, თუმცა კარზე ამომდგარი ძალიან მნიშვნელოვანი ვიზიტები მისი სოფლიოს ძალიან ბევრ ქვეყანაში და მე მინდა გეგმებთან დაკავშირებითაც მოვასწროთ აი ამ დარჩენილ ძალიან მცირედ ქრონომეტრაჟში, რომ ბატონმა პაატამ მოგვიყვეს და აქვე ვიტყვი, რომ იგი ძალიან ხშირად იქნება ჩვენი ეთერის სტუმარი. მე დავაანონსე, რომ მედიცინის თემა იქნება ერთ-ერთი პრიორიტეტი სამედიცინო ბიზნესი საქმიანი დილისა და ბატონი პაატა ცხადია იქნება ჩვენთან თანაზავყანის. მეც დავამატებ გიორგი, რომ ჩვენ დიალოგიდან გავარკვე, რომ ძალიან საინტერესო ტურისტის ემზადება ბატონი პაატა, ერთ-ერთი ქვეყანა იქნება იაპონია, ჩინეთი და იტალია თუ არ ვცდები. ნახოთ, ჩვენ და ზოგადად სამედიცინო ტურიზმის ინდუსტრია არ ვარ განებივრებული, ასე ვთქვათ, სამედიცინო უბრალოდ მედია ყურადღებით, ამიტომ მე მინდა განსაკუთრებულად მადლობა გადავხადო გიორგის და ტევ პირველს ამ მხარდაჭერისთვის, რომელიც ხორციელდება. რაც შეეხება ჩვენს გეგმებს, ეს ინდუსტრია არის ძალიან საინტერესო სინთეზური ბიზნეს ინდუსტრია 21 საუკუნის, რომელიც ჩემთვის პროფესიად და პროფესიაზე უფრო მეტად ეგრეთ წოდებულად ცხოვრების წესათაც ჩამოყალიბდა, ამიტომ მე მოხარული ვიქნები თუ ჩემი აქტივობები ინტეგრირდება ამ ტელევიზიაში, ჩვენ მუდმივად პრაქტიკულად ყოველთვიურად გვაქვს გარკვეული ივენთები, როგორც ქვეყნის გარეთ, ასევე პერიოდულად ქვეყნის შიგნითაც. ბუნებრივია, რომ ინტერესი ინვესტორების სხვადასხვა ქვეყნებში ამ ინდუსტრიის მიმართ მისი განვითარების კვალდაკვალ იზრდება, სხვადასხვა პროექტები საინტერესო ხორციელდება, რომლებშიც აქტიურად ვარ პიროვნულად ჩართული როგორც საქართველოსთან, ასევე პოსტსაბჭოთა ბაზრებიდან, რომლის ექსპერტათაც ვითვლები ამ ინდუსტრიაში, ასე რომ მე ვფიქრობ, არაერთ საინტერესო ვიზიტს და სიუჟეტს შევთავაზებთ მომავალში მაყურებელს. ყველაფერი წინ გვაქვს მე როგორც. რა თქმა უნდა. კიდევ ერთი კითხვა მინდა აუცილებლად დაგისვათ, ბატონ პაატა, საქართველოში დაწესებულების გახსნაზე მინდა გკითხოთ, გარდა იმისა, რომ ენის ბარიერის პრობლემა მოიხსნება და უფრო დაბალბიუჯეტიანი პაკეტები იქნება შეთავაზებული პაციენტებისთვის, რა უპირატესობები შეიძლება შეეთავაზოს კიდევ ქართულ პაციენტებს და რა სახის მომსახურებას მიიღებენ ისინი საქართველოში? ამ ეტაპზე ჯერჯერობით ეს საკითხი განხილვის პროცესშია, ნებისმიერ შემთხვევაში განხორციელდება სერვისების მიწოდება პაციენტებისთვის, იქნება ეს ჩვენი კომპანიის სახელით თუ ცალკე ცენტრის სახელით. ჩემი დიდი ინტერესია, რომ შეიქმნას ამგვარი ცენტრი, რომელიც გაცილებით ფართო სპექტრის მომსახურებას და შეღავათიან მომსახურებას შესთავაზებს პაციენტებს და სამედიცინო დაწესებულებებს. ამას ხაზს უსვავ, რადგანაც ჩვენ გვინდა რომ გავცდეთ მხოლოდ გამავალი სამედიცინო ტურიზმის ჩარჩოებს და სამედიცინო ტურიზმის ინდუსტრიის გაცილებით ფართო თანამშრომლობის ველი შევქმნათ ჩვენი სამედიცინო დაწესებულებებისათვის. მე ვფიქრობ, ბევრი რამ არის იაპონიაში ისეთი, რაც ძალიან საინტერესო და სასწავლებელი იქნებოდა ჩვენი კლინიკების და სამედიცინო პერსონალისათვის. და ბოლო კითხვას დაგისმოთ აქვე ვისარგებლებ შემთხვევით და საქართველოსაც გკითხავთ, რამდენად განვითარებულია და ჩვენ როგორ გვესმის სამედიცინო ტურიზმი, ანუ ჩვენი უპირატესობა რა არის და რატომ უნდა ჩამოვიდნენ ჩვენთან პაციენტები? სამედიცინო ტურიზმის განვითარება საქართველოში ამ ეტაპზე საწყის სტადიაში იმყოფება, მიმდინარეობს აქტიური მუშაობა ამ მიმართულებით. ჩვენ გეგმავთ ბათუმში დეკემბერში დიდი ღონისძიების გამართვა, სადაც მონაწილეობას მიიღებენ ეგრეთ წოდებული B2B days გვექნება ბათუმში, სადაც მონაწილეობას მიიღებენ წამყვანი ქართული კლინიკები და ჩამოვლენ ეგრეთ წოდებული ბაერები სხვადასხვა ქვეყნებიდან, კომპანიები, რომლებიც აგზავნიან პაციენტებს საზღვარგარეთ სამკურნალოდ და გააჩნიათ ინტერესი საქართველოს მიმართ. ასე რომ ამ მიმართულებით მუშაობთ იმ შესაძლებლობების ფარგლებში, რამდენადაც ეს შესაძლებელია კერძო კომპანიის და კერძო ინვესტიციების მხრივ. ასე რომ მე ვფიქრობ, ამ კუთხით ჩვენი აქტივობები საქართველოშიც გაძლიერდება. მადლობა ძალიან დიდ თქვენ საინტერესო ინტერვიუსთვის. ჩვენთან სტუმრად იმყოფებოდა სამედიცინო ტურიზმის საერთაშორისო ექსპერტი პაატა რატიანი, მოკლედ დაველოდოთ იაპონიურ მხარეს რა გადაწყვეტილებას მიიღებს და გახსნის თუ არა საქართველოში საკუთარ დაწესებულებას, მანამდე კი შემდეგი დღეების განმავლობაში დავათვალიერებთ იაპონიის საინტერესო ადგილებს და ტურისტულ ღირსშესანიშნაობებს. და ეს არ იქნება მხოლოდ საქმიანი დილის ეთერში, საკმაოდ საინტერესო ჩარტები მარიამ ადამიანსიგელით ქალების ნარატივში გვანცალაღიძესთან ერთად, ამიტომ ძალიან საინტერესო თემები არის წინ. მე მხოლოდ შემიძლია საკუთარ თავს და თქვენ მოგილოცოთ პაატა რატიანის ჩართულობა ტევ პირველი საქმიანი ეთერებში და მას წარმატება უსურვო, დარწმუნებული ვარ.
ის მიაღწევს ყველაფერს დასახულს და ეს სატელევიზიო სეზონი იქნება საკმაოდ საინტერესო მისთვისაც და ჩვენთვისაც საკმაოდ სერიოზული გამოცდილების დაგროვების კუთხით. მისთვის სატელევიზიო გამოცდილება, ჩვენთვის სამედიცინო ბიზნესის თვალსაზრისით. გავიდეთ რეკლამაზე. მალე დაგიბრუნდებით, სულ რამდენიმე წუთში რეკლამა მალე გაივლის TV პირველზე. და მე უკვლავ ჩვენ დავართ საინფორმაციო ბლოკით. საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების მინისტრის მოადგილე ნინო ჯავახაძე 2017 წლის 2 კვარტალში პირდაპირ უცხოური ინვესტიციების შემცირებას მსხვილი საინვესტიციო პროექტების აქტიური ფაზის დამთავრებით ხსნის. მინისტრის მოადგილემ განაცხადა, რომ რიგ დარგებში უცხოური ინვესტიციების კლებასთან ერთად გაზრდილია ინვესტიციები ისეთ რეალურ სექტორებში, როგორიც არის მშენებლობა და ტურიზმი. ძირითადად მიზეზები კლების არის ის, რომ გარკვეული მსხვილი საინვესტიციო პროექტების აქტიური ფაზა უკვე მიილია და ნელ-ნელა სრულდება. ეს ძირითადად ეხება ტრანსპორტის და კავშირგაბმულობის დარგს, ასევე ენერგეტიკის დარგს. ძირითადი მიზეზი ეს არის, თუმცა ისიც ვიცით, რომ ამ დარგებში არის მოსალოდნელი ძალიან მსხვილი საინვესტიციო პროექტები, როგორც არის მაგალითად ანაკლიის პორტი, ნენსკრას ჰიდროელექტროსადგური და ასე შემდეგ. შესაბამისად, უნდა ველოდოთ ამ დარგების უფრო გააქტიურებას. საქართველოს აეროპორტებში მგზავრთნაკადი 47.92%-ით გაიზარდა. სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს მონაცემებით ამ წლის 8 თვის განმავლობაში ქვეყნის აეროპორტებმა რეგულარული და ჩარტერული რეისებით 2.703.117 მგზავრი გადაიყვანეს. მგზავრთნაკადის ზრდის მაღალი მაჩვენებლებია დაფიქსირებული სამივე საერთაშორისო აეროპორტში საქართველოს მასშტაბით. თბილისის საერთაშორისო აეროპორტი 2.71.720 მგზავრს მოემსახურა. მგზავრთნაკადის ზრდის მაჩვენებლები კი შესაბამისად 42.78% შეადგინა. რაც შეეხება დანარჩენ აეროპორტებს, ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტში მგზავრთნაკადი 82.19%-ით არის გაზრდილი. წინა წლის 8 თვეში კი აეროპორტი 154.966 მგზავრს მოემსახურა და ამ წელს აღნიშნულმა მაჩვენებელმა 282.945 მგზავრი შეადგინა, 127.979 მგზავრით მეტი. 8 თვეში ბათუმის საერთაშორისო აეროპორტმა გადაიყვანა 342.264 მგზავრი, რაც 56.36%-ით მეტია წინა წლის ამავე მაჩვენებელზე. მგზავრთნაკადის რაოდენობა გაზრდილი არის ასევე ადგილობრივი დანიშნულების აეროპორტებშიც. 8 თვეში საქართველოს აეროპორტებში 3.859-ით მეტი რეისი განხორციელდა. სამგზავრო და სატვირთო რეისების რაოდენობამ კი სულ 13.708 შეადგინა. აქედან რეგულარული რეისების რაოდენობა 11.388 იყო, ხოლო ჩარტერების 2.320. 15% არის გაზრდილი საჰაერო სივრცის გამოყენების მაჩვენებელი. 2016 წლის 8 თვიან პერიოდში ერთეული გადაფრენების რაოდენობა 83.196 იყო. ამ წლის გამლილ თვეებში კი საქართველოს საჰაერო სივრცეში 95.667 ერთეული გადაფრენა დაფიქსირდა. საქართველოში გაზრდილია საჰაერო ტვირთბრუნვა. სამოქალაქო ავიაციის სააგენტოს მონაცემების მიხედვით იანვარ-აგვისტოში საჰაერო გზით გადაზიდული ტვირთის მოცულობამ 23.669 ტონა შეადგინა, რაც 4.060.025 ტონით მეტია, ვიდრე 2016 წლის 8 თვეში, ანუ 15%-ით მოიმატა საჰაერო სივრცის გამოყენების მაჩვენებელმა. 2016 წლის 8 თვიან პერიოდში ერთეული გადაფრენების რაოდენობა იყო 83.196 და წლის განვლილ თვეებში კი საჰაერო სივრცეში 95.667 ერთეული გადაფრენა დაფიქსირდა. ნავთობპროდუქტების იმპორტიორთა კავშირის განცხადებით კი 2017 წლის აგვისტოში ქვეყანაში ბენზინისა და დიზელის საწვავის იმპორტმა შეადგინა 1001 ტონა, რაც 19.3 ტონით ნაკლებია ივლისისთვის მაჩვენებელთან შედარებით. მათ შორის 2017 წლის აგვისტოში ბენზინის საწვავის იმპორტმა შეადგინა 57.1 ტონა, ხოლო დიზელის საწვავის იმპორტმა 53.000 ტონა.
ქვეყნების მიხედვით რომ ჩავშალოთ ეს სტატისტიკა 2017 წლის აგვისტოში ბენზინისა და დიზელის საწვავის იმპორტის ყველაზე დიდი მოცულობა განხორციელდა რუმინეთიდან, მოცულობა კი 34000 ტონა იყო და მთელი იმპორტის 33.9% მოიცვა. ბულგარეთიდან დაახლოებით 20000 ტონა განხორციელდა და ეს 20%-ია, რუსეთიდან კი 18.200 ტონა. აზერბაიჯანიდან 11600 ტონის იმპორტი განხორციელდა, თურქმენეთიდან 8500, საბერძნეთიდან 6500, ხოლო უკრაინიდან 1700. 2017 წლის აგვისტოში საცხებ საფოხი მასალების იმპორტმა შეადგინა 1700 ტონა, დაახლოებით 300000 ტონით მეტია წინა თვის მაჩვენებელთან შედარებით. ეს მონაცემები და ქვეყნების მიხედვით 2017 წლის აგვისტოში საცხებ საფოხი მასალების ყველაზე დიდი იმპორტი განხორციელდა ირანიდან, ეს იყო 341.5 ტონა, გერმანიიდან 274.2 ტონა, ხოლო თურქეთიდან 262.7 ტონა, რუსეთიდან კი დაფიქსირდა დაახლოებით 246.9 ტონა. 2017 წლის აგვისტოში საავიაციო ნავთის იმპორტმა 10.4 ტონა შეადგინა, რაც დაახლოებით 4.5 ტონით ნაკლებია ივნისისთვის მაჩვენებელთან შედარებით. 5 სექტემბრიდან ნავთობკომპანია ფრეგოს სოციალური პროექტი დაიწყო. კომპანიამ კი მნიშვნელოვანი სიახლე შეიტანა მომსახურებაში, სწორედ სოციალური აქციის სახით მომხმარებელს შეუძლია შეიძინოს 35 ლიტრის საწვავი და მიიღოს საჩუქრად სასკოლო ჩანთა. აქცია მხოლოდ იმ პროდუქტების შეძენის შემთხვევაში მოქმედებს, რომელსაც ახლა გაგაცნობთ, ეს არის პრემიუმი, დიზელი FS-ი, ევრორეგულარი და ევროდიზელი. კომპანიას სოციალური აქცია მეორე წელია იმართება და 30000 ლარი დაუჯდა. მოგეხსენებათ, კომპანია ფრეგო ძალიან აქტიურია სოციალური მიმართულებით. ჩვენ ყოველთვის ვზრუნავთ ჩვენს მომხმარებელზე, ვცდილობთ შევთავაზოთ მათ სასიამოვნო სიახლეები, აქციები, საჩუქრები და ასე შემდეგ. ამის ნათელი მაგალითია ის აქცია, რომელიც უკვე მეორე წელია მიმდინარეობს, ახალი სასწავლო წლის დაწყებასთან დაკავშირებით. ამ აქციის ფარგლებში ჩვენს მომხმარებლებზე, მათ პატარებზე გაიცემა სასკოლო ჩანთები ჩვენს ავტოგასამართ სადგურებზე. სასკოლო ჩანთები გაიცემა 4 პროდუქტზე, ეს არის დიზელი FS-ი, ევროდიზელი, პრემიუმი და ევრორეგულარი. მოგახსენებთ, რომ აქცია დაიწყო 5 სექტემბერს და არის ძალიან პოპულარული, ძალიან დადებითი და კარგი გამხმარება მოყვა ჩვენი მომხმარებლის მხრიდან და მე მინდა ამ აქციით ჩვენს მომხმარებელს კიდევ ერთხელ მიულოცო ახალი სასწავლო წლის დაწყება და მათ პატარებს უსურვო ბევრი წარმატება. აგარის შაქარი კი ბაზარზე რამდენიმე თვიანი პაუზის შემდეგ დაბრუნდა, წარმოებას ისინი შეუფერხებლად აგრძელებენ, როგორც კომპანიის დირექტორი აღნიშნავს, ამ ეტაპზე საქართველოში უკრაინიდან შაქარი ნაკლებად შემოდის და ძირითადად ევროპული პროდუქციაა წარმოდგენილი, რომლის ფასით შესაბამისად დაბალია. ვცდილობთ ევროპული შაქრის დაბალ ფასებს გავუწიოთ კონკურენცია, ხან ზარალზე ვართ, რადგან კონკურენცია დაბალია და ლარის კურსიც თამაშობს, რაც შესაბამისად ბიზნესისთვის ცუდია, ამბობს ის კომერსანტთან. ის აღნიშნავს, რომ ამ ეტაპზე შაქრის ფასების მატება არ განიხილება, თუმცა ნედლეული იმპორტირებულია, დოლარზეა მიბმული და სრულად კურსის ცვლილებაზე დამოკიდებული. ალიზადე ასევე ამბობს, რომ ბიზნესისთვის მთავარი კურსის სტაბილურობაა, აგარის შაქარს ნედლეული ბრაზილიიდან შემოაქვს და აგარაში ფულთავს. ამ ეტაპზე კი 1 კილოგრამი შაქრის ღირებულება ლარი და 42 თეთრია. როგორია ინვესტირება მართულ ხარჯებთან, ამას რეპორტაჟში გიჩვენებთ, რომელიც საოკუპაციო ზოლთან გადავიღეთ. ამერიკული განათლების მქონე ფერმერს გიორგი მჭედლიძეს თელარაგელანტიამ და გურამ ხუნდაძემ ზემო ნიქოში ჩააკითხეს. ფერმერს კაკლის და ნუშის სანერგე მეურნეობა საოკუპაციო ზოლთან აქვს გაშენებული 30 დასაქმებული ყავს და 3 წლის განმავლობაში $1 მილიონ მეტი ღირებულების ინვესტიციაც განახორციელა. სოფელ ზემონიქოზის ცაზე მირვას გადაფრენაზე რეაქცია არ აქვს. ამერიკაში 10 წლიანი ცხოვრების და განათლების მიღების შემდეგ მშობლიურ სოფელში დაბრუნებული გიორგი მჭედლიძისთვის ეს უკვე ყოველდღიურობაა. ფერმერი 7 ჰექტარზე გაშენებულ ჩანდლერის ჯიშის, კაკლის და ნუშის სანერგე მეურნეობას გვათვალიერებინებს. გვიყვება, რომ ოჯახი კალიფორნიაში ცხოვრობს და იქ პარტნიორებთან ერთად 45 ჰექტარზე კაკლის ბაღები აქვს გაშენებული. დიდი ხანი მიახლოებით 10 წელიწად ვიმუშავე, ვისწავლე და ვიმუშავე ბურჩელის სანერგე მეურნეობაში, დევისასწელ ბაზაზე უნივერსიტეტის. ვიყავი წამყვანი აგრონომი ბურჩელის აგრონომიულ ნარსერის. მე კიდე დაბრუნდი აგერ აქ. ალბათ ყველა უნდა დაბრუნდეს თავის სოფლიურ ადგილზე და დახვეწოს
დააკეთოს ის საქმე, რაც საკეთებს უცხოეთში. იმიტომ ჩვენ ქვეყანას ხომ დაეშალოს ერთხელ და სამუდამოდ გავაძლიეროთ ჩვენი ეკონომიკა. 15 წევრიან კოოპერატივში ფუნქციები გადანაწილებულია. 3 წლის განმავლობაში სანერგემეურნეობაში 9 მილიონზე მეტი ჩანდლერის და ნუშის ნერგები გამოიყვანეს და გაყიდეს. რეალიზაციის არეალი ამ დრომდე საქართველო იყო, მაგრამ უკვე საექსპორტო შეკვეთებიც მიიღეს. გავდივართ უკვე მეზობელი ქვეყნების მარკეტზე, გვაქვს შეკვეთები ყაზახეთიდან, მიახლოებით 23 მილიონი ენერგია უნდა გამოუყენოთ ყაზახეთს 6 წლის განმავლობაში. ჩვენი სამუშაო ჯგუფი ივლისს მისცემს რჩევებს და მივეხმარებით ბაღების გაშენებაში, ეს არის მიახლოებით 1.5 მილიონი ჰექტარი თუ არ ვცდები. ასევე კეთდება სანერგემეურნეობა და სადედებაღი ოდესისთან მიახლოებით 100 კილომეტრში, სულ ერთი კვირა დავბრუნდი იქიდან. და ეს ყველაფერი არ არის. ნიქოზის სანერგემეურნეობაში გამოყვანილი ენერგები დაინტერესებულია უზბეკეთი და აზერბაიჯანიც. გიორგი მჭედლიძე გვიყვება, რომ მოთხოვნას მეტნაკლებად აკმაყოფილებს. მაგრამ მეურნეობის გაფართოებისთვის შარშან 15 წლიანი იჯარით 80 ჰექტრამდე მიწა აიღო, თანაც ზუსტად საოკუპაციო ზოლის გასწვრივ. თითო ჰექტარზე 375 ლარს იხდის, მაგრამ სანერგემეურნეობის გაშენებას ჯერჯერობით ვერ ახერხებს, რადგან ბანკები სესხს არ აძლევენ ერთადერთი მიზეზით. საოკუპაციო ხაზი მდებარეობა ჩვენი აი აქ ამ ადგილზე. მაგრამ მე უბრალოდ ისე მისდება კითხვა. გასაგებია, მაგრამ ჩვენ ხო ვართ ამ ქვეყნის მოქალაქეები, მაშინ ხო უნდა შეიქმნას ალტერნატივა. გამომდინარე იქიდან, რომ ბანკი არის კომერციული და მას ეშინია აქვს რისკები, ხო უნდა ვიფიქროთ მოსახლეობაზე, რომ აქ ხალხი ცხოვრობს და უნდა გაძლიერდეს, ხო? ჩვენ პატივს ვცემთ იმ მხარესაც და გვინდა რომ ისინიც კარგად უნდა ჩვენც, მაგრამ იქით მხარეს ვყავდებოდა. იქნება და იფიქრონ ჩვენსკენაც, რომ რაღაცა შეიქმნას რა. ან შემოგთავაზონ მაშინ. კონკრეტული შემოთავაზება სახელმწიფოსგან ჯერ არ ჩანს, თუმცა გიორგი მჭედლიძე იმედს არ კარგავს და გრძელვადიანი აგროკრედიტის მოლოდინში რჩება. პირადად მე ვარ წინააღმდეგი გრანტების სოფლის მეურნეობაში, იმიტომ რომ უნდა იყოს კრედიტი. გრანტზე სოფლის მეურნეობაში ადამიანი თამამდება და უფრო მეც კარგავს ვიდრე ფულზე. ჯერ არც გრანტი აქვს და არც კრედიტი. გვიყვება, რომ კოოპერატივების ხელშეწყობის ფარგლებში 4 მოტობლოკი ნახევარ ფასად მისცეს, მაგრამ სხვა სახელმწიფო პროგრამებში ვერ მონაწილეობს. მათ შორისაა დანერგე მომავალი. 3 წელია მე ვარ პოტენციური მათი ბენეფიციარი და ჯერჯერობით ვერ შედგა, ბოლომდე ვერ დაიხვეწა, ну ესეც სასაცი ის არის დაწუნებითაც არაფერს არ მიწუნებენ პირიქით. მაგრამ რატოღაც ვერ შედგა, ბოლომდე ვერ დასრულდა, იმედია ოდესღაც დასრულდება. ნიქოზელი ფერმერი ყველა პრობლემას და ბიუროკრატიას ოპტიმისტურად უყურებს და როცა მიზანი მოითხოვს, კანონის გვერდით ავლასაც არერიდება. ასე იქცეოდა მაშინ, როცა ასოცირების შეთანხმების გაფორმების შემდეგ ამერიკიდან კაკლის და ნუშის სათესლე მასალა არ შემოატანინეს. კაკლის კვირტი დაუშვეს, შემოგვაქვს ოფიციალურად, ანუ მაგრამ ნუშის კვირტი აკრძალულია, ნუშის კვირტი შემოტანა, აკრძალულია ევროპიდან, კი ბატონო, მაგრამ ევროპაში ის ჯიშები, რაც ჩვენ ამერიკიდან შემოგვაქვს, თქვენ ნახეთ როგორ თხილნაჭრია, ხო? ის ჯიშები ევროპაში არ არის. და რას აკეთებთ? აქ ხა როგორც ჯერჯერობით გადავამრავლეთ ჩემო გარკვ რას ვაკეთებთ? პირდაპირ გეტყვით, ჩემოდნებით მოგვაქვს. ანუ 10 ჩემოდნა, 5 ჩემოდანი შემოგვაქვს, 5 გვართმევენ. კანონს არ ღვევთ? ვარ ღვევთ კანონს, ვისუს ხეები გავამრავლეთ. ის ამერიკაში კი კანონი იღება, თუ კი ქვეყნის ინტერესებია შემოძირფას. გიორგი მჭედლიძეს ამერიკა მაგალითად ხშირად მოყავს, რადგან დარწმუნებულია, რომ განათლების და თანამედროვე ტექნოლოგიების გარეშე სოფლის მეურნეობას მომავალი არ აქვს. ამიტომ მთავრობის პოლიტიკას ყველაზე ხშირად ამ კუთხით აკრიტიკებს. თანამედროვე ტექნოლოგიებით აღჭურვილი ჰოსპიტალი ექიმის გარეშე. იგივე, ანუ რამდენი ფულიც არ უნდა ვაბანდოთ ჩვენ ხის გამოყვანაში და დარგვაში, თუ ჩვენ მისი მოვლა პატრონობა ბოლომდე არ ვიცით, თუ არ ვიცით რა ფორმაში უნდა მივიღოთ მასზე სტანდარტული მსხლის ნაყოფი, რომ ის დაექვემდებაროს ევროპულ სტანდარტს, გავიტანოთ ევროპულ მარკეტს და ის ვაქციოთ. ან ეროვნულ ან უცხოურ ვალიუდად, რა მნიშვნელობა აქვს მაშინ ის მოყვანას, ხო? ანუ პირველი პრობლემა რაც გვაქვს ჩვენ, ეს არის განათლება. 2013 წლიდან დღემდე სოფლის მეურნეობის დარგში 3.5 მილიარდ ლარზე მეტი დაიხარჯა, როგორც საბიუჯეტო, ისე კერძო სახსრები. დარგის რეალური ზრდა 2016 წელს 0 იყო. 2017 წლის პირველ კვარტალში კი სოფლის მეურნეობაში მშპ-ს ზრდის ტემპი 1.5%-ით შემცირდა. და თელარა გელანტიას ამ ძალიან საინტერესო სიუჟეტის შემდეგ დაპირებული მიმოხილვა, საერთაშორისო სავალუტო მიმოხილვა, რომელსაც რამდენიმე წამში შოთა გაგაცნობთ, სოფლის მეურნეობაც, მათ შორის
ფერმერისა, რომელიც მავთუხლართებთან ამ არაჩვეულებრივ ბიზნეს აწარმოებს და დარწმუნებული ვარ, ადრე თუ გვიან მას ექნება სახელმწიფოს სრული მხარდაჭერაც, მეტწილად დამოკიდებულია სტაბილურ ეროვნულ ვალუტაზეც მათ შორის. სტაბილური ეროვნული ვალუტა განუყოფელი ნაწილია გლობალური სავალუტო სივრცისა, ამიტომაც ეს არის ჩვენთვის განსაკუთრებული თემა და ამიტომაც ყოველთვის პულსზე გვიჭირავს ხელი. შოტას მივესალმები, შოტა დილავში. გამარჯობა, დილამშვიდობის მივესალმები მაყურებელს. ძალიან საინტერესო პარასკევი დღე იყო, ჯერ ბირჟები არ გახსნილა ამერიკაში ყოველ შემთხვევაში და პარასკევი დღის ბოლოს მიმოვიხილავთ. დოლარი დაცემულია 2.5 წლის უმდაბლეს მაჩვენებლამდე, ძირითადად სავალუტო კალათის მიმართ. ეს პარასკევს მოხდა დოლარის ინდექსი გასულ კვირას პროცენტით და 1.5%-ზე მეტით დაეცა. ამხელა ვარდნა ერთი კვირის განმავლობაში ივნისის შემდეგ არ მომხდარა. თავისი როლი შეასრულა დაძაბულობამ ჩრდილოეთ კორეასთან და სამხრეთ-აღმოსავლეთ სანაპიროზე ქარიშხლების ეკონომიკურმა გავლენამ, უბრალოდ ზარალმა. აგრეთვე მნიშვნელოვანი იყო ეჭვები, რომელიც ვაშინგტონის პოლიტიკურ მორევში დაიბადა, შეთანხმება, რომ სახელმწიფო ვალის ჭერის შესახებ დეკემბრამდე გადაიდოს და ის ფაქტი, რომ დეკემბერშია დანიშნული ფედერალური სარეზერვო ბანკის პოლიტიკის განსაზღვრელი შეხვედრა, ამცირებს შანსს, რომ ამერიკის ცენტრალური ბანკი საპროცენტო განაკვეთს აწევს, რაც დოლარს გააძვირებდა და შესაბამისად გაამყარებდა. უშუალოდ ვალუტებზე რომ გადავიდეთ, იაპონური იენის მიმართ ამერიკული დოლარი 10 თვის განმავლობაში ყველაზე დაბალ მაჩვენებელზეა და 1 დოლარი 108 იენზე ნაკლები ღერს. გასულ კვირას დოლარმა იენის მიმართ თავისი ფასის 2.2% დაკარგა, რაც 13 თვის განმავლობაში ყველაზე დიდი კლებაა, ხოლო რაც შეეხება ევროს ფასს, იგი დოლარსა და 20 ცენტს აჭარბებს. ასე ძვირი ევრო დოლარისთვის 2015 წლის იანვრის შემდეგ არ ყოფილა, ხოლო წელს დოლარის ფასი ევროს მიმართ 14%-ით შემცირდა წლის დასაწყისიდან. ევროს გაძვირებას ხელს უწყობს ევროპის ცენტრალური ბანკის მარიო დრაგის ხუთშაბათის მინიშნება, რომ საშემოდგომოდ ევროპის ცენტრალურმა ბანკმა შესაძლოა თავისი მასიური სტიმულირების პროგრამა შეზღუდოს. შედარებით ნაკლებად დაჩაგრა დოლარი გირვანქა სტერლინგმა, რომლის ფასი დოლარსა და 32 ცენტამდე გაიზარდა. ეს 5 კვირის უმაღლესი მაჩვენებელია ბრიტანული ვალუტისთვის. ამ კვირაში ინვესტორები ყურადღებით დაელოდებიან ამერიკის ინფლაციის ანგარიშს, რომელიც ხუთშაბათს უნდა გამოვიდეს. აგრეთვე საყურადღებოა მონეტარული პოლიტიკის შესახებ განცხადება, რომელიც ინგლისის ეროვნულმა ბანკმა უნდა გააკეთოს აგრეთვე მიმდინარე კვირაში. რაც შეეხება კრიპტოვალუტებს, აქაც დიდი ამბებია, ბიტკოინის ფასი კვირას 4000 დოლარს ჩამოწდა, იმ ჭორების საფუძველზე, რომ ჩინეთი აპირებს დახუროს ლოკალური კრიპტოვალუტების გადამცვლელები. შეგახსენებთ, რომ სექტემბრის დასაწყისში ბიტკოინის ფასმა 5000 დოლარს მიაღწია, თუმცა ჩინეთში ბიტკოინის გადამცვლელები, OKCoin, BTC China და Huobi's წარმომადგენლები ამბობენ, რომ თავად ჩინეთის ხელისუფლებისგან არაფერი გაუგიათ ეს ამბავი. რომ დაიხურება გადამცვლელები ერთ-ერთმა ჩინურმა მედია საშუალებამ გაავრცელა და ოფიციალური განცხადება არ არსებობს, თუმცა ამ ჭორს მაინც მოყვა თავისი გავლენა და დღეს უკვე 4200 დოლარზეა ბიტკოინი, მაგრამ კაი ზარალი ნახა. ბიტკოინს გაყვა ეთერიუმიც და მისი ფასი 288 დოლარზე დაბრუნდა, მას შემდეგ რაც რეკორდულ მაჩვენებელ 395 დოლარს მიაღწია 2 სექტემბერს, წლის საუკეთესო მაჩვენებელი. სხვა მოწინავე კრიპტოვალუტებიც Litecoin, Bitcoin Cash, Ripple და Dash აგრეთვე გაიაფთა. მთელი კრიპტოსავალუტო ბაზარი 140 მილიარდი დოლარია ამ დროისთვის 20%-ით იაფი, ვიდრე ერთი კვირის წინ, როცა ბაზრის მოცულობა 180 მილიარდ დოლარს აღწევდა. აი, რა შედეგი შეიძლება ქონდეს ერთ საგაზეთო სტატიას, რომელსაც არც ერთი მთავრობის წევრის განცხადება არ ამყარებს. უბრალოდ ჭორს. თან ჩინეთში. თუმცა ჩინეთში გაზეთები რა იწერება, რაც სენს გადის, ესეც ცალკე თემაა და შეიძლება ამიტომაც მოყვა ესეთი გავლენა. ხო, და ამიტომაც. ხო, ნუ კრიპტოვალუტების ვალუტირულობა ძალიან მეტილად ამ თემაზეც რო არის დამოკიდებული, ანუ
მაქსიმალურად რო იყოს ეს ყველაფერი გახსნილი, მაგრამ მეორეს მხრივ საკმარისია მართლა ერთი სტატიაც, რომელიც მას საკმაოდ სერიოზულ ზიანს მიაყენებს, ესეც ფაქტია. თუმცა ამ დრომდე ნახეთ ყველა შემთხვევაში აღდგენილი და დაბრუნებული პოზიციები, მას შემდეგაც ყველა ინფორმაციის უსიამოვნო კვირა იყო ჯერ ის ICO-ს თემა, რომ ეს უკვე ოფიციალურია, რომ ჩინეთში აიგზავნება და მე ეს ჭორი რო დაერთო, რა ძალიან დრამატული კლებაც არ ყოფილა, ახლა $4,200-ზე ეს. ხო, ბაზარია თვითონ ეს მოკლებული და 5200 და პრიცში ერთი ძალიან ბევრჯერ განიცადა ცვლილება. თუმცა ეხლა დრო არის უკვე გადავიდეთ შემდეგ თემაზე და ჩვენ დაუბრუნდით სოფლის მეურნეობას და მეტწილად მეცხოველეობას. ხო, ამ ნაწილში სხვათა შორის როგორც აღნიშნეთ PMCG-ის კვლევაში აღნიშნული რომ სოფლის მეურნეობაში 70% უკავია მეცხოველეობას, ანუ უფრო დიდი წილი ვიდრე მთელ დანარჩენ მიმართულებებს. 2018 წლის 1 იანვრიდან კი საქონელს, რომელიც საყურე ნიშნებით იდენტიფიცირებული არ იქნება, სასაკლაოები აღარ დაკლავენ. ამ ყველაფერს ცხოველთა იდენტიფიკაცია რეგისტრაციის პროგრამის ახალი სისტემა დაარეგულირებს, რაც თავის მხრივ ცხოველთა მიკროვადობის გაუმჯობესებას და ცხოველური წარმოშობის პროდუქციის ხარისხის გაზრდაზეა მიმართული. ერთის მხრივ რისკის შემცველი პროდუქტის შემცირება და მეორეს მხრივ ხორცის მწარმოებლები, რომელთაც შესაძლოა საქონლის თვითღირებულება გაეზარდოთ, როგორ იმუშავებს ცვლილება ამაზე მიხეილ სოხაძესთან, FAO-ს ცხოველთა იდენტიფიკაციის პროექტის ხელმძღვანელთან ვისაუბრებთ. საქმიანი მოგესალმებით, ბატონო მიხეილ. მადლობა იმის, რომ ხართ ჩვენთან ერთად. ჩვენ გასულ კვირას ამასთან დაკავშირებით გავრცელებულ ინფორმაციაში აღნიშნეთ, რომ 5 მილიონის დანახარჯი სჭირდება პროექტის განხორციელებას, რომელიც საკმაოდ გრძელვადიანი არის და მნიშვნელოვანი ეფექტია გათვლილი უკავშირდება თითოეული ადამიანის ჯანმრთელობას, რომელიც ხორცს მოიხმარს. ეტაპები, რომელიც უნდა განხორციელდეს სასაყურე ნიშნით დაკლის აუცილებლობასთან დაკავშირებით და შეეხება ეს მხოლოდ 4 ფეხა აპირუტყვებს თუ გავრცელდება ყველანაირი ტიპის ხორცზე. დავიწყოთ აქედან. პირველ რიგში მადლობა მოწვევისთვის. საკმაოდ ფიქრობ, რომ საკმაოდ მნიშვნელოვანი თემა მოსახლეობისთვის, იმიტომ რომ აღნიშნული პროექტი ეს არა მესაქონლებას არამედ უშუალო კავშირში არის ნებისმიერ მომხმარებელთან. თქვენ უკვე ახსენეთ, რომ ეს უშუალო კავშირში არის ნებისმიერ ჩვენთაგანის ჯანმრთელობასთან. მთავარი მიზანი არის, რა თქმა უნდა, იდენტიფიკაცია, რეგისტრაციის ეს მიკვლევადობა, რაც პრაქტიკულად უკვე ნოლამდე დაყავს ყველა ის შესაძლებელი, ასე ვთქვათ, გართულება, რაც შეიძლება მოყვეს არა მხოლოდ სურსათით გამოწვეულ, არამედ გადამდებ დაავადებებს, რომელიც ცხოველსა და ადამიანს 70%-მდე ერთი და იგივე აქვს. ჩვენ ამ სტუდიაშიც ბევრჯერ გვისაუბრია იმ პრობლემებზე, რომელიც მეცხოველეობის ჯანმრთელობის, ანუ ვეტერინარიის მხრივ არსებობს საქართველოს მასშტაბით, რომ ბევრჯერ აღინიშნა, მათ შორის ჩვენი სტუმრები ამბობენ ხოლმე, რომ არ არსებობს ვეტერინარული პუნქტები, არ არსებობს ისეთი კვალიფიცირებული კადრები, რომლებიც მთელი საქართველოს მასშტაბით მეცხოველეობის დარგში მოღვაწეებისათვის გასცემენ შესაბამის რეკომენდაციებს, აცრები იქნება ისეთივე ეტაპობრივი და მუდმივი, როგორც ეს საჭირო არის. აი, რა ეტაპზე იწყება საყურის დამაგრება, როგორ მოხდება ცხოველების შემოწმება და რამდენად მოიცავთ მთელ საქართველოს? ნუ ეს როგორც მოგეხსენებათ 2012-დან უკვე დაიწყო, ზუსტად ეს ეროვნულმა სააგენტომ იდენტიფიკაცია ცხოველების, ასე რომ ის ასე ვთქვათ, უნდობლობის ბარიერი მოსახლეობასთან, რომელიც გარკვეულწილად რაღაც სოციალური დახმარების შეწყვეტასთან, არ გარკვეულ გადასახადების დაწესებასთან ასოცირდებოდა, უკვე აღარ არსებობს. ასე რომ მოხსნილია. პრინციპში ბოლომდე ვერ რა თქმა უნდა, ეს საკმაოდ გრძელვადიანი პროცესია და აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნებს 10-12 წელიც კი დაჭირდათ, სანამ საბოლოოდ ასე ვთქვათ, პროგრამა წელში გაიმართა და მინდა ხაზი გაუსვა, რომ აღნიშნული პროგრამა სანამ არ დასრულდა, რამოდენიმე ევროკავშირის ქვეყანა უბრალოდ ევროკავშირში არც ვერც მიიღეს. იმდენად მნიშვნელოვანი არის ეს თვით ადამიანის ჯანმრთელობასთან. რაც შეეხება პროფესია ვეტერინარს, სამწუხაროდ აქ მართალი ბრძანდებით ძალიან რთული ვითარება, ეს უმნიშვნელოვანესი დარგი ნებისმიერ ჩვენთაგანისთვის. წარმოდგენად გონიათ, რომ ეს არის ადამიანი, რომელიც შპრიცით უკან მისდევს დროხას, ამ დროს დაუკვირდით, რომ ყველაფერი თუნდაც, რა ვიცი, ტყავგადაკრული ავეჯი, მატყლი, შალი რაშიც გძინავს, რასაც ჭამთ, ან სრულად, ან რაღაცა ეტაპზე გადის ვეტერინარული კონტროლს. ასე რომ აქედან გამომდინარე თქვენ ვიხდებით, რომ რამხელა მნიშვნელობა აქ დარს, ამ ბოლო დროს უკვე დაიწყო, ასე თქვა, გამოღვიძება, ეხლა უკვე ინიცირებული ორი კანონი და შემოდგომაზე ვეტერინარი დაუბრუნდება როგორც რეგულირებად პროფესიას. ნუ ეხლა ეს ცალკე თემა არის. თუმცა საინტერესო თემაა, ძალიან მოსანიშნი. თუმცა
ვიტყვით რომ ამ პროგრამაში როგორც ცხოველთა იდენტიფიკაცია რეგისტრაცია მოხდება სრულად ეს ცალკე პროგრამა იქნება რომელიც ანუ გულისხმობს თუ არა ამის გაგება მინდა გულისხმობს თუ არა ანუ შესრულებისათვის აუცილებელი თქვათ გარემოებების შექმნას სწორედ ამ ვეტერინარების არსებობის მიხედვით ეს პროექტი. ვეტერინარების რეგისტრაციაც მოხდება მაგის თქმით და შესაბამისად პროცესს რომელიც ვეტერინარ კონტროლს გულისხმობს სრულიად მთელ ქვეყანაში ეს გაცილებით უფრო მარტივი გახდება. რა თქმა უნდა რთულია სრულად დაკონტროლება, მაგრამ ეს საყურე ნიშნები მხოლოდ რაც ვიზუალური არ გახლავთ, აქ უამრავი ინფორმაცია უკან რომელიც სწორედ ვეტერინარს შეჰყავს. უბრალოდ რომ ვთქვათ, თუნდაც იგივე ანტიბიოტიკების კონტროლი, ვაქცინირებული ცხოველების რძის მიღება, ან თუნდაც ხორცის და ასე შემდეგ. უამრავი პროცედურა, რომელიც ვეტერინარმა უნდა შეიყვანოს სისტემაში, რომელიც შემდეგ იქნება, ასე ვთქვათ, განხილული და დაკვლისან რძის ჩაბარების წინ თქვენ ახსენეთ ცხოველის დაკვლა, თუმცა სადღაც ახლა მზადდება სოციალურ ეროვნულ სააგენტოში პროექტი და იგივე იქნება რძის ჩაბარებელ პუნქტებში. დაახლოებით რა ასაკში უწევთ ცხოველებისათვის საყურის ვაკეთება, ანუ მთელი ამ პროცედურის ჩატარება, რამდენ ხანში ერთხელ ხდება ცხოველის შემოწმება და შესაბამისად რამდენად იქნება ეს ხელმისაწვდომი იმ ფერმერებისათვის განსაკუთრებით რომლებიც აი თქვათ 2-3 პირდღს ფლობენ და რეალურად ეს არის მინიმალური შემოსავლის წყარო და არა დიდი ფერმის პატრონებისათვის. საქართველოს კანონმდებლობით ეს ერთ კვირაში უნდა მოხდეს ცხოველის იდენტიფიცირება, სასურველია რომ ეს ესე მოხდეს. იქ არის გარკვეული გამონაკლისები, თუმცა ეს საუკეთესო ვარიანტია. რაც შეეხება თვითონ ასე ვთქვათ ვეტერინარების მისვლას ფერმაზე წელიწადში ორჯერ სახელმწიფო ახორციელებს უფასო ფერმერებისთვის სახელმწიფო საკმაოდ მაღალი ასე ვთქვათ ბიუჯეტი ეხარჯება ამ დროს. ეგ არის რამოდენიმე პროექტი სახელმწიფო, ეს არის ჯილეხზე, დაავადება თურქულზე, ასევე ბრუცელოზე უმნიშვნელოვანესი პროექტი და სწორედ აი ამ პროექტის განხორციელებისას პარალელურად ხდება ცხოველების დათაგვა. ასე რომ ორი საქმე ერთად კეთება პარალელურად. რა мотиваცია აქვთ იმ ადამიანებს მეურნეებს, რომ თავისი პირუტყვი თუ შიდა მოხმარებისთვის არის და ხორცს არ აბარებენ და ასე შემდეგ დათაგონ როგორც თქვენ აღნიშნეთ. და მართალი ბრძანდებით, კარი შეკითხვა არის, იმიტომ რომ ეს ხშირად როგორც ვახსენე რაღაც ვიზუალთან არის დაკავშირებული, თუმცა საყურე ნიშანი ნიშნავს, რომ მასზე ხორციელდება სახელმწიფო ვეტერინარული კონტროლი. რა თქმა უნდა, ეს არ არის სრულიად საკმარისი და კერძო ვეტერინარებიც უნდა ახორციელებდნენ, იმიტომ რომ ჩვენ რეგიონებში სხვადასხვა დაავადებებია. მაგრამ სრული ვეტერინარული კონტროლი ეს იმას ნიშნავს, რომ საკუთარი საქონლიდან ფერმერი მიიღებს როგორც უფრო ხარისხიან, ასევე უფრო მეტ პროდუქციასაც და რაც ყველაზე უფრო მთავარი არის თვითონ და მისი ოჯახის წევრები იქნებიან დაცული გადამდები დაავადებისგან. სამწუხაროდ იყო ახლა შემთხვევა, რომ ჯილეხითაც გარდაიცვალა ადამიანი. ასე რომ ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ცხოველის ჯანმრთელობას პირველ რიგში ასე ვთქვათ, სწორედ ფერმერებისთვის, იმიტომ რომ მათ აქვს უშუალო შეხება საქონლთან. და რა ხდებოდა ამ მიმართულებით ბოლო წლების განმავლობაში? ახლა სტატისტიკას უყურებ და 2006 წლიდან 16-მდე გაორმაგებულია მეცხოველეობის პროდუქციის გამოშვება. და ახლა უფრო მეტია, ვიდრე სასოფლო-სამეურნეო მომსახურება და მემცენარეობა ერთად აღებული. ბევრად, ანუ ძალიან პრინციპში 10 წელში გაორმაგდა, კარგი ზრდის მაჩვენებელია. რა რეგულაციებს ერგებოდა ეს დარგი აქამდე და რამ განაპირობა ზრდა? ზრდა განაპირობა პირველ რიგში ვეტერინარ კეთილსაიმედოობა, რომელიც 2013 წლიდან დაიწყო აქტიურად რამოდენიმე კამპანია. და ეს მოდით ესე ვთქვათ პირდაპირ აისახა არა მარტო ცხვრის ექსპორტზე, რომელიც მანამდე ხდებოდა და შემდეგ სწორედ ვეტერინარული არაკეთილსაიმედოობის გამო იქნა შეწყვეტილი და რამოდენიმე ქვეყანამ ეგრეთ წოდებული ბანიც დაადო ქვეყანას. და ეხლა კი როგორც მოგეხსენებათ, რა ვიცი, მე მგონი ყოველ დღე თვითონ ვიფრინავი, მაინც ვიფრინავს ან ხორცით, ან ცოცხალი პირუტყვით დატვირთული. ეს ერთმნიშვნელოვნად იმ სანდოობის დამსახურება, რომელიც ქვეყანამ ბოლო წლების განმავლობაში მოახერხა და გაკეთება ერთი, მაგრამ შენარჩუნება მეორე და თქვენ წარმოიდგინეთ, რომ ნებისმიერი ექსპორტიორი ქვეყანა ამკაცრებს, იმიტომ რომ ამკაცრებს მოთხოვნებს, იმიტომ რომ რა თქმა უნდა ქვეყანა ეკონომიურად უფრო მთელი მსოფლიო უფრო მჭიდროდ დაკავშირებული ხდება ერთმანეთთან, ასე რომ დაავადების გავრცელების რისკი შესაბამისად მატულობს, ამიტომ ისინი იძულებული არიან, რომ მოთხოვნები გაამკაცრონ, ისევე როგორც ჩვენ.
შესაბამისად ძალიან მალე ალბათ მოითხოვენ პირდაპირ იმას, რომ იდენტიფიკაციის რეგისტრაციის პროგრამა ქვეყანაში დანერგილი იყოს და სრულად ფუნქციონირებდეს. მარტო დანერგვა აქ არა აქ დაბადებში ფიქრობთ, რომ პირველადი შედეგები შეგვიძლია უკვე განვიხილოთ და სრულად ამოქმედებისათვის რამდენი წელი იქნება საჭირო დაახლოებით? ეს ცოტა ბანალური სიტყვა ვიხმარ, რომ ცოცხალი პროცესია, მუდმივი პროცესია. თუმცა გეგმა დარწმუნებულია, რომელსაც მიყვებით და სამიზნე ვადები გექნება თავად. რა თქმა უნდა, არის სტრატეგია შემუშავებული, როდესაც პროექტი ასე ვთქვათ, სრულად გაიმართება, რომ შემდეგ უკვე ასე ვთქვათ, რუტინულ რეჟიმში ჩადგეს. პირველ ეტაპზე ეს იქნება მსხვილფეხარქოსანი პირუტყვის, შემდეგ ამას დაემატება ცხვარი, არა მარტო ცხვარი, წყვილფეხა და შემდეგ უკვე ღორი. ღორზე დამიჯერეთ ეს არ არის პასპორტი რაღაც, რომელიც საქელიკო თემა იყო, ღორს მხოლოდ და მხოლოდ გადაადგილების დროს ჭირდება დოკუმენტი და ისევ, იმიტომ რომ დაავადებების კონტროლი მოხდეს და ჩვენ ვფიქრობთ, რომ სადღაც 3 წელიწადში უკვე ეს ფრინველზე ამ ეტაპზე? ფრინველზე ცოტა სხვა მიდგომებია საჭირო, ეს ინდივიდუალური ვერ იქნება, ამიტომ იქ უფრო ჯგუფური მიდგომა, თუმცა ნებისმიერი ცხოველის გადაადგილება ერთი ადგილიდან მეორეზე აუცილებელია, რომ მოხდეს ვეტერინარული ზედამხედველობის ქვეშ, რომელიც აღნიშნულ სისტემაში აისახება. და შეჯამებისთვის საბოლოოდ დავუსწროთ, ეს ეხება იმ ცხოველებს, რომლებიც სასაკლაოზე მიყავთ, რომელიც სარეალიზაციად არის გამზადებული, თუმცა აუცილებელია და საჭირო არის, რომ პირადი მოხმარებისთვის, თქვა სოფელში გაზრდილი ცხოველი იყოს ასევე აღწერილი, შემოწმებული და გამოკვლევები ჩატარებული იმისათვის, რომ მათ შორის ოჯახის წევრებს, რომლებიც მოიხმარენ ამ ხორცს პროდუქტებს, რაიმე დაავადება არ შეხვდეთ. და პლუს კიდევ მათ და ესეც არის მათ შორის ამავე პროგრამის ხოთ მათთვის უფასო ყოველ რა თქმა უნდა, ეს მათთვის არის უფასო, ეს არის გარკვეული კონტრიბუცია სახელმწიფოს მხრიდან და გარდა ამისა, მათ შეუძლიათ არა მარტო დაკლან საქონელი და რძე ჩააბარონ, არამედ მიიღონ მონაწილეობა სხვადასხვა როგორც სახელმწიფოს მიერ, ასევე სხვადასხვა დონორების მიერ განხორციელებულ პროექტებში. იდენტიფიკაცია რეგისტრაციის გარეშე მათ ეს უბრალოდ ამას ვერ მოახერხებთ. გასაგებ, დიდი მადლობა. მე წარმატებას გისურვებთ ამ პროექტის დამყარებაში. ნამდვილად თითოეული ჩვენგანის ცხოვრებაშიც მნიშვნელოვან როლს თამაშობს დარწმუნებული. მიხეილ სოხაძე, FAO-ს ცხოველთა იდენტიფიკაციის პროექტის ხელმძღვანელი, მან საკმაოდ ბევრი თემა დატოვა. ჩვენთან საინტერესო პასპორტიზაციას მითების ხრევის დღევანდელ რუბრიკაში ვეხმაურებით და ასე რომ საქმიან თილოს მოვუყუროთ მომდევნო პერიოდის განმავლობაში. კარგი, შედარებით ძელვადიანი ამინდის პროგნოზი და რეკლამა და სულ მალე დაელოდეთ. ძალიან საინტერესო ნარატივით, ეს არ არის ქალების ნარატივი, საკმაოდ საინტერესო ნარატივით შემოვა ელენე ჩომახიძე თავის რუბრიკაში, ასე რომ სულ რამდენიმე წუთში ელენე ჩომახიძე და მისი სტუმრები საქმიანი დილის პირდაპირ ეთერში. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი.
რეკლამის შემდეგ დავბრუნდით საქმიანი დილით პირდაპირ ეთერში. ორშაბათის გათვალისწინებით ახლა ელენე ჩომახიძის რუბრიკის დრო არის. მივესალმებთ ელენეს და მის სტუმრებს ელენე დილამშვიდობის. დილამშვიდობის. საქართველოს პარლამენტი სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის საკუთრების შესახებ საქართველოს კანონში შესატან ცვლილებებს დაჩქარებული წესით განიხილავს. საკანონმდებლო პაკეტი მორატორიუმის მოქმედების პერიოდში ახალი კონსტიტუციის ამოქმედებამდე სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის უცხოელებზე გასხვისების შესაძლებლობას იძლევა. კანონპროექტის თანახმად განსაზღვრულია, რომ გამონაკლისის სახით სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის ნაკვეთზე საკუთრების შეძენის უფლებამოსილება მიენიჭებათ საქართველოს კანონმდებლობით განსაზღვრულ კომერციულ ბანკებს, რომლებსაც სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის საკუთრების უფლება წარმოეშობათ მხოლოდ საქართველოს კანონმდებლობით განსაზღვრული საბანკო საქმიანობის ფარგლებში, ასევე განსაკუთრებულ შემთხვევებში დასაბუთებული აუცილებლობის არსებობისას დაინტერესებულ პირებს მთავრობის გადაწყვეტილებით. ერთ-ერთ ყველაზე რეზონანსულ საკანონმდებლო ინიციატივაში კორექტივების შეტანის ფაქტს ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციაც გამოეხმაურა. მათი განცხადებით კი სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის საკუთრების შესახებ კანონში დაგეგმილი ცვლილებები შესაძლო კორუფციული გარიგებების დადების რისკებს შეიცავს. სწორედ აღნიშნულ საკითხზე ვისაუბრებთ დღეს კომპეტენტურ სტუმრებთან ერთად. სოფო ჭარელი საიას საპარლამენტო მდივანი, ასევე ბატონი ზურაბ გვასალია საქართველოს ბანკების ასოციაციის პრეზიდენტი და საპარლამენტო დეპუტატი ანდრი ოხანაშვილი უნდა შემოგვიერთდნენ ახლა პირდაპირ ეთერში. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა მობრძანებისთვის. მე ბატონ ანდრისთან გადავალ პირველი შეკითხვით, რადგან სწორედ ის გახლავთ ერთ-ერთი ინიციატორი აღნიშნული საკანონმდებლო ცვლილების. ბატონო ანდრი, თუ გესმით ჩვენი ხმა პირველ რიგში? დიახ, მესმის. დილამშვიდობის კიდევ ერთხელ ბატონო ანდრი, რომ განუმარტოთ მაყურებელს პირველ რიგში რა საჭირო იყო და რა გამოიწვია ის, რომ აღნიშნული საკანონმდებლო ცვლილება დაჩქარებული წესით გაიტანეთ განსახილველად და რას გულისხმობს აღნიშნული გამონაკლისები თვითონ, რომელიც ეხება როგორც კომერციულ ბანკებს, ასევე განსაკუთრებული დასაბუთების შემთხვევაში პირებს, რომლებიც მოგმართავენ, ესე რომ ვთქვათ, გამონაკლისის დასაშვებად. დილამშვიდობისა, მივესალმები ჩვენს ტელემაყურებელს, მივესალმები თქვენს სტუმრებს. რაც შეეხება წარმოდგენილ კანონპროექტს, თქვენ უკვე აღნიშნეთ, რომ წარმოდგენილი კანონპროექტი შეეხება ცვლილებას სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის საკუთრების შესახებ კანონში. კერძოდ მოგეხსენებათ, რომ ამ კანონის შესაბამისად საკუთრების უფლების მქონე პირებად მიჩნეულნი არიან ასევე უცხო ქვეყნის მოქალაქეები, საზღვარგარეთ რეგისტრირებული იურიდიული პირები და საქართველოს კანონმდებლობის შესაბამისად უცხო ქვეყნის მოქალაქის მიერ რეგისტრირებული იურიდიული პირები საქართველოში. ამ საკითხთან დაკავშირებით ასევე ცნობილია, რომ ჩვენ საქართველოს პარლამენტმა გამოაცხადეთ მორატორიუმი საკუთრების უფლებასთან დაკავშირებით, რითაც ჩვენ დროებით შევაჩერეთ საქართველოს კონსტიტუციის ახალი რედაქციის ამოქმედებამდე საკუთრების უფლება აღნიშნულ პირებზე, ანუ უცხო მისმის ბატონო არი, ჩვენ ამის შესახებ ინფორმაციას ვფლობდით, უშუალოდ ამ ცვლილებაზე მინდა რომ კითხოთ, რაც შეეხება აღნიშნულ გამონაკლისებს. რაც შეეხება აღნიშნულ ცვლილებას, რამ განაპირობა? დიახ, რაც შეეხება აღნიშნულ ცვლილებას, თუ რამ განაპირობა აღნიშნული ცვლილების ინიცირება, მოგეხსენებათ, რომ ზოგადად არსებობს მთელი რიგი საკითხები, როდესაც ჩვენი ქვეყნის მოქალაქეებს აქვთ სამართლებრივი ურთიერთობა კომერციულ ბანკებთან და შესაბამისად ისინი არიან სამართლებრივ ურთიერთობაში შესული. ამ აღნიშნული კანონპროექტის თანახმად რეგულირდება ზოგიერთი ისეთი გადაუდებელი საკითხი, რომელიც საჭიროებს მყისიერ გადაწყვეტას. კერძოდ, ზოგიერთ შემთხვევაში განხორციელებულია უკვე დაუშვათ სამართლებრივი ურთიერთობა წარმოშობილია, კომერციულ ბანკს აქვს გადახდილი საკუთრების შესაძენად შესაბამისი თანხა, ანუ სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწა აქვს ნაყიდი, თუმცა ვეღარ ახორციელებს საჯარო რეესტრში რეგისტრაციას, იქიდან გამომდინარე, რომ აღნიშნული მორატორიუმი ვრცელდება ამ საკითხზეც. ასევე შესაძლოა დაისვას და არის უკვე დასმული მთელი რიგი საკითხები იმასთან დაკავშირებით, რომ თუ კი კერძო პირს ან იურიდიულ პირს დატვირთული აქვს იპოთეკით ბანკში შესაბამისი სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწა და შემდგომ გარკვეული პირობების გამო მიწის გამოსყიდვის საკითხი დგება, თუ კი აუქციონზე არ იქნება შესაბამისი დაინტერესებული პირი, მაშინ კომერციულ ბანკს უფლება აქვს
განახორციელოს აუქციონზე შესყიდვა. თუმცა ამ შემთხვევაშიც ვინაიდან კომერციულ ბანკის მეწილე შეიძლება იყოს უცხოელი, აღნიშნულ კომერციულ ბანკს არ აქვს უფლება მოახდინოს აღნიშნული მიწის შეძენა. გასაგებია ბატონო ანდრე, ამიტომ არის დაგიბრუნდებით საკითხები, რომლებიც საჭიროებს მყისიერ რეგულირებას. გასაგებია აუცილებლად დაგიბრუნდებით შეკითხვით, თუმცა მანამდე სოფო თქვენ მინდა კითხოთ თავად არასამთავრობო ორგანიზაციის პოზიცია როგორი იყო, უშუალოდ სანამ ბანკებთან მიმართებით ბატონ ზურასთანაც მექნება შეკითხვა, რაში ხედავდით კორუფციის ნიშნებს და უშუალოდ რა ნაწილი გაეჭვებთ ესე რომ ვთქვათ აღნიშნული საკანონმდებლო ინიციატივის. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. უშუალოდ კანონპროექტს მოგახსენებთ და ერთი-ორი სიტყვით ზოგად ფონდთან დაკავშირებითაც ვისაუბრებთ. საქმე ეხება მეორე გამონაკლისს, სადაც საუბარია იმაზე, რომ განსაკუთრებულ შემთხვევებში დასაბუთებული აუცილებლობისას მთავრობის გადაწყვეტილებით შესაძლებელია, რომ სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწა გასხვისდეს მათ შორის უცხოელებზეც. ზოგადად, როდესაც საუბრობთ სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწაზე და საკონსტიტუციო კომისიის ფარგლებში ძალიან ბევრი იქნა ამაზე ნასაუბრები, საუბარია იმაზე, რომ სახელმწიფო მნიშვნელობის რესურსებს საუბრობთ, შესაბამისად სამართლებრივი თვალსაზრისით ნებისმიერი რეგულაცია, რომელიც მიემართება და განსაკუთრებით უსაუბრობთ გამონაკლისებზე, უნდა იყოს ძალიან დეტალური და ყველასთვის უნდა იყოს გასაგები თუ რა შემთხვევებზე ვსაუბრობთ. რასაც კანონპროექტი გვთავაზობს, არის ძალიან ზოგადი ჩანაწერი, პრაქტიკულად ძალიან ბევრი შემთხვევა შეიძლება მოხდეს ამ განსაკუთრებულ შემთხვევებში, მხოლოდ მთავრობა წყვეტს ამ ყველაფერს და არანაირი წესი, კონკრეტული კრიტერიუმები არ არის განსაზღვრული კანონპროექტის თანახმად. მისმის რომ ერთი სურვილია, თქვათ თქვენი და არა მარტო თქვენი, დარწმუნებული ვარ ის, რომ კონკრეტულად იყოს გაწერილი რა შემთხვევები დაიშვება, ესე რომ თქვათ გამონაკლისად რა იწოდება, თუმცა მეორე მხრივ როგორ წარმოგიდგენიათ, როგორ შეიძლება, ანუ შესაძლებელია თუ არა რომ უფრო მეტი კონკრეტიკა ყოფილიყო აღნიშნულ კანონპროექტში. მოგახსენებთ, აი აქაც მივალთ, ცხადია, უბრალოდ ერთი პატარა დეტალი მინდა აღნიშნო, რომ ეს ყველაფერი, რაზეც ახლა ვსაუბრობ, თუნდაც მორატორიუმი თუ გამონაკლისი წესი, მოქმედებს მხოლოდ კონსტიტუციის ამოქმედებამდე. ან ძალიან მცირე ვადაზე ვსაუბრობთ, რის შემდეგაც მოსახლეობამ იცის, რომ გარკვეულად შეზღუდული რეჟიმი დაწესდება სასოფლო-სამეურნეო მიწების გასხვისებაზე. შესაბამისად, ეს პერიოდი არის ძალიან მომგებიანი ბევრი ადამიანისათვის, რომ რაც შეიძლება დროულად მოახდინონ ამ მიწის დასაკუთრება და თუ კი გვექნება ძალიან ბუნდოვანი კანონმდებლობა, რჩება ლავირების შესაძლებლობა. აი აქ ხედავთ უფლებას იძლევა აღნიშნული ცვლილება. ძალიან ზოგადია ჩანაწერი, განსაკუთრებული შემთხვევები, დასაბუთებული აუცილებლობა, მთავრობის გადაწყვეტილება, არანაირი დამატებითი კრიტერიუმი, არანაირი წესი. ამასაც რომ თავი დავანებოთ და უფრო ზოგად ჭრილს. არა, როგორ არა, ბოდიშვიხი არის მან კრიტერიუმები კიდე. კონკრეტულად იქნებ გითხრათ ბატონო ანდრი მაშინ რას გულისხმობთ, თუმცა დავასრულებ თუ შეიძლება ბატონო ანდრი და შემდგომ ცხადია გექნება შესაძლებლობა. ზოგად ჭრილზე რატო გვინდა საუბარი? ჩვენ დიდი ხანია ამ საკითხზე საუბრობთ, დღეს არ დაწყებულა. ჯერ კიდევ საკონსტიტუციო კომისიის ფარგლებში საუბარი იყო თავად და პირველად სრულიად აკრძალვაზე, შემდგომ გამონაკლისებზე და საბოლოო ფორმულირებაც პირველი მოსმენისთვისაც კი არ იყო ბოლომდე ცნობილი საკომიტეტო განხილვების ეტაპზე საუბრობ. რაც ნიშნავს იმას, რომ ძალიან დიდი ხანია ხელისუფლება ამაზე მუშაობს და მათ უნდა ქონოდათ სათანადო ინფორმაცია იმასთან დაკავშირებით, რომ ასეთი პრობლემები ცხადია წარმოიშობა და საბანკო სექტორი არ არის სიახლე, ეს ჯერ კიდევ საკომიტეტო განხილვების დროს ვიცოდით, რომ ეს საკითხი დადგებოდა და მორატორიუმის დაწესება მიუხედავად იმისა, რომ ვიცოდით, რომ ეს პრობლემა იარსებებდა, ცხადია მიუთითებს იმაზე, რომ არასათანადოდ იყო გააზრებული ეს საკითხი და აი ეს თავარი პრობლემაა ერთგვარი. როცა საუბრობთ ისეთ მნიშვნელოვან საკითხზე, როგორიც არის მიწა, უნდა იყოს ძალიან გააზრებული, თუნდაც ნებისმიერი გამონაკლისი და უნდა იყოს ძალიან დეტალური ამ მიმართულებით მოქმედი კანონი. გასაგები აღნიშნული ცვლილების ნაკლებად ბუნდოვანი ნაწილი, რაც შეეხება კომერციულ ბანკებს, ესეც არის ესეთი ჩანაწერიც გვაქვს აღნიშნულ კანონპროექტში. ბატონ ზურა, რას ფიქრობთ აღნიშნულ ჩანაწერზე და როგორ შეაფასებთ მას? ეს ცხადია ნაკლებად ბუნდოვანია, ვიდრე თუნდაც მეორე პუნქტი აღნიშნული კანონპროექტის. მოგესალმებით და მადლობა მოწვევისთვის. საკითხი ძალზედ მნიშვნელოვანი არის. ნებუნებრივი არის იქ, სადაც რაღაც რეგულაციას და გზავებზე ხომ საუბარი. ყოველთვის შეიძლება თეორიულად რაღაც კორუფციული სქემა დაალაგდეს, რომელსაც ხშირ შემთხვევაში პრაქტიკასთან არანაირი შეხებაც არ აქვს. ჩემთვის ახლა უბრალოდ წარმოუდგენელი არის, რომ აი აქ მით უმეტეს იმ მოკლე პერიოდში, ესე იგი მომზადდეს რაღაც განსაკუთრებული შემთხვევა იყოს, მე ეს ყველაფერი არგუმენტირებულად მთავრობის ხომაზე გავიდეს, მთავრობამ დამდა, რომელიღაცა ჩინოვნიკის თავში მე ნამდვილად არ ვისურვებდი მის ადგილას ყოფნას, რაღაც კორუფციული სქემა მოუვიდეს თავში. ძალიან რთული არის ჩემთვის, მაგრამ ვინაიდან ახლა იურისტები ამას ლაპარაკობენ, მე ამ კუთხით არ შემეხედია ამ კანონისათვის და ნამდვილად აუცილებლად ალბათ რაღაც
ან განმარტებები ან რაღაც ცვლილებები შეიძლება შესატანიც იყოს, მაგრამ ჩემთვის წარმოუდგენელია უბრალოდ აი აქ რაიმე კორუფციაზე იყოს და პრობლემები სხვა არის. საბანკო სექტორისათვის კი რა თქმა უნდა ყველაფერი გარკვეულია, მაგრამ პრობლემები ჩვენთვისაც არის, რომელიც თუ არ გადაიჭრება და ეს საკითხები თუ არ მივა ბოლომდე, ამ ცვლილებას ჩვენთვის იმ ნებართვას რომ 2 წელი გვაქვს უფლება, არანაირი აზრი არ ექნება. ჩვენ ეს უფლება ისედაც გვქონდა ბუღალტრიული აღრიცხვის საერთაშორისო სტანდარტები და ეროვნული ბანკი ისედაც ვიყავით შეზღუდულები 3 წელიწადი იყო უბრალოდ იქ და აუცილებლად მე უნდა გაგვესხვისებინა უმოქმედო აქტივი და უმოქმედო აქტივი არის სწორედ სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწა, რომელიც ბანკს დარჩება. ბატონო ზურაბ, რის შემდეგ მოხდა აღნიშნული ჩანაწერის გაჩენა, ესე ვთქვათ, ამ კანონპროექტში, თქვენ გაიარეთ კონსულტაციები? რა თქმა უნდა, კონსულტაციები ბუნებრივია, რა თქმა უნდა, კონსულტაციები იყო და ამ კონსულტაციების დროს გამოიკვეთა ეს მოსაზრება და ვთქვით, რომ საბანკო სექტორის ზოგადად საკრედიტო და მე როგორც ვიცი, მიკროსაფინანსოებისთვისაც მიღებული არის შეზღუდვა, უბრალოდ 1 წელიწადი არის. ძალიან რთული იქნებოდა როგორც უზრუნველყოფა საბანკო სექტორისათვის, რომ მიგვეღოს სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწა. მაგრამ იცით რა არის, პროცესი არ არის დამთავრებული. ჩვენ არ ვიცით 2 წელიწადი რომ გავა, იმის მერე რა ხდება და უშუალოდ ვერ მოვახდინებთ მისი გაგიგო, ხო? რა იქნება ჩვენფლობას დაუბრუნდება სახელმწიფო შეისყიდის, უბრალოდ ჩამოგვართმევენ და აი თუ ეს არ იქნა კანონში გაწერილი, მაშინ ბუნებრივია რომ ჩვენ რისკების დაფლას ვერანაირად ვერ შევძლებთ. რამდენად კაფეოა თქვენი აზრით და რამდენად გადმოსცემს სწორად, ესე რომ ვთქვათ, აი გამონაკლის რამდენად ასახავს რომ ჩვენ 2 წელი გვაქვს. იცით, აი როდესაც აუქციონზე ხდება ამ მიწის შესყიდვა, ეს კარგი ცხოვრება და გამოწვეული არ არის. უბრალოდ კიდოლე არ არის არავინ და ჩვენ რო უზრუნველყოფა არ დავუკარგოთ და კანონი ამას ითხოვს, ბანკი იძულებულია იყიდოს და შემდგომ უფრო წყნარ რეჟიმში მოახდინოს მისი გაყიდვა, ვინაიდან ამოიღოს თავისი თანხები. ეს ისედაც ხდებოდა და ეხლა აი ამ შეზღუდვებით რაღაც ისეთი ახალი საბანკო სექტორისათვის არაფერი არ არის. უბრალოდ რა არის? შემცირდება მყიდველთა ბაზა. ანუ შემცირდება თან იმათ ხარჯზე, ვიც ბევრად უფრო შეძლებული იყო და ბევრად უფრო აინტერესებდა მხედველობაში მაგ უცხოელი ინვესტორები და ადგილობრივი საქართველოში რეგისტრირებული იურიდიული პირები, რომელსაც ასევე არ აქვს უფლება შეძენის ეხლა, ვინაიდან აუცილებლად საქართველოს მოქალაქემ უნდა შეიძინოს. და ამ ბაზის შემცირების პირობებში თუ ეს შემცირდა, მისი ლიკვიდურობა ის ხარისხი დაეცემა, ლიკვიდურობის ხარისხი დაეცემა, ფასმაც უნდა დაიწიოს, ეს ყველაფერი ერთმანეთზე არის გადამული, ასე რომ მისი გაყიდვა იქნება ძალიან რთული. ყველაფერი აქედან გამომდინარე, რისკები თუ არ დაითვალა და იცით თქვენ რომ ბანკირებს ეს ეხერხებათ, წარმოუდგენელია უბრალოდ, რომ აი ესეთმა კარგმა აქტივმა, როგორც არის სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწა, მიიღოს მონაწილეობა საბანკო. კი ბატონო, მე ბატონ ანდრისთან მექნება შეკითხვა, თქვენ როდესაც ქალბატონი სოფო საუბრობდა, აღნიშნეთ ბატონო ანდრი, რომ კრიტერიუმები საკმაოდ გამოკვეთილია აღნიშნულ კანონპროექტში, რას გულისხმობდით, ანუ რა სახის კონკრეტიკა გვაქვს, თქვათ, რასაც შეიძლება ჩვენ ვერ ხედავდეთ, ან თუნდაც საია ვერ ხედავდეს აღნიშნულ ცვლილებაში. პირველ რიგში უნდა ითქვას ხაზგასმით, რომ აბსოლუტურად არანაირი რისკი რაიმე კორუფციის აქ არ არის. ჰიპოთეტურად ნებისმიერ საკითხში შეიძლება ადამიანმა დაინახოს რაიმე რისკი, თუმცა ამ შემთხვევაში ეს კანონპროექტი არანაირ კორუფციულ რისკებს არ შეიცავს. თუმცა ისიც უნდა აღვნიშნო, რომ ჩანაწერი განსაკუთრებული შემთხვევები თუნდაც საკმაოდ ბუნდოვანია, ანუ თქვენში არ იწევს ეს ბუნდოვანების ასოციაცია. დამასრულებელად ძალიან გთხოვთ, რომ დავასაბუთოთ, მივიღოთ გასაგებია, გავიგეთ, რომ კი ბატონო, კეთილი. პირველი აქ საზოგადოებას მინდა აფიოთ უთხრა, რომ ჩვენ როდესაც მივიღეთ მეორე მოსმენით საქართველოს კონსტიტუციის პროექტი, პირველად ხაზგასმით დავაფიქსირეთ ჩვენი საზოგადოების დაკვეთით, რომ მიწა ეს არის განსაკუთრებული რესურსი და მისი თავარი მესაკუთრე უნდა იყოს საქართველოს მოქალაქე. ეს პრინციპი შენარჩუნებულია აღნიშნულ მორატორიუმშიც და აღნიშნულ კანონპროექტშიც. რაც შეეხება აღნიშნულ კანონპროექტს, იმისათვის, რომ ჩვენ საკუთრების უფლების რეალიზაციის უზრუნველყოფა მოგვეხდინა, რომ არ შეიზღუდოს არც კომერციული ბანკის, არც სხვა ფიზიკური თუ იურიდიული პირის უფლებები, დროებით გარდამავალ ეტაპზე შემოგვეტანა აღნიშნული გამონაკლისი. ეს არის მარტივი ჭეშმარიტება, საკუთრების უფლება, რომელიც არის კონსტიტუციური უფლება, ჩვენ არ გვინდა რომ ეს განუსაზღვრელი ვადით შევზღუდოთ. ამიტომ არის ეს გამონაკლისები დაწესებული. ეს ძალიან კარგად გასაგები უნდა იყოს იურისტებისთვის, ამიტომ რაიმე რისკებზე საუბარია ზედმეტია. რაც შეეხება განსაკუთრებულ შემთხვევებს.
განსაკუთრებულ შემთხვევებში იგულისხმება და ზოგადად კანონპროექტში საუბარია იმაზე, რომ შესაძლოა განსაკუთრებულ შემთხვევებში, ანუ სიტყვასიტყვით ასეა საუბარი, განსაკუთრებულ შემთხვევებში დაისვას საკითხი იმის შესახებ, რომ შესაბამისმა დაინტერესებულმა ფიზიკურმა თუ იურიდიულმა პირმა მიმართოს სახელმწიფო პოლიტიკის შესაბამის განმახორციელებელ დაწესებულებას, პირობითად ავიღოთ სოფლის მეურნეობის სამინისტრო მიწის საკუთრების უფლებასთან დაკავშირებით. Ну, რა თქმა უნდა, წინასწარ უნდა იყოს აქ განსაზღვრული ადამიანი, ფიზიკური თუ იურიდიული პირი, ვინც ასხვისებს შესაბამის სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწას და დაინტერესებული პირი. ეს პირები ამ შემთხვევაში უცხოპლატობის მოქალაქე გასაგებია, მივდივარ ამ კრიტერიუმებამდე ზუსტად და ამიტომ ვასაბუთებ, ასეთი დაინტერესებული პიროვნება მიმართავს შესაბამის დაწესებულებას, ავიღეთ და თქვით, რომ სოფლის მეურნეობის სამინისტროს, რომელმაც არა უბრალოდ სუბიექტურად, არამედ დასაბუთებლად უნდა მიმართოს მთავრობას, რომ არსებობს დასაბუთებული ვარაუდი იმისა, რომ ეს აღნიშნული დაინტერესებული პირი ის შესაძლოა გადაეცეს საკუთრებაში მიწა. თუმცა მთავრობა შესაბამისად დამატებით გადაწყვეტილებას იღებს ასევე არა სუბიექტურად, არამედ ჩვენ კანონპროექტში თუ კარგად წაიკითხავდა თქვენი სტუმარი, წერია იქ სახელმწიფო და საზოგადოებრივი ინტერესების გათვალისწინებით. აი ეს კრიტერიუმები გამორჩა და არ უთქვამთ, რომ აქ საუბარია სახელმწიფო და საზოგადოებრივ ინტერესებზე, ეს ნიშნავს იმას, რომ არა თვითნებურად, არამედ აი ამ ინტერესების გათვალისწინებით უნდა იყოს გადაწყვეტილება მიღებული. სახელმწიფოს ინტერესი რა თქმა უნდა, შესაძლოა კიდევ საქართველოს მოქალაქეს გადაეცეს მხოლოდ, ანუ თქვენ საუბარში აღნიშნეთ კიდეც, რომ ეს არის პრიორიტეტი, ესე რომ მოქალაქეზეა საუბარი. ამ შემთხვევაში, როდესაც საუბრობდით, თქვენ აღნიშნეთ, რომ საქართველოს მოქალაქეზე იყო საუბარი, მოქალაქეზე. რა კრიტერიუმს უნდა აკმაყოფილებდეს ბატონო ანდრე, შეგიძლიათ აი კონკრეტულად გითხრათ, თქვათ ინვესტორი, რომელიც მოგმართავთ, ან ადამიანი, რომელიც თქვათ გარკვეულ შემოსავლებზე აქვს საუბარი თუ რა. შესაბამისმა ინვესტორმა უნდა დაასაბუთოს გასაგებია. შესაბამისმა ინვესტორმა უნდა დაასაბუთოს შესაბამის დაწესებულებასთან, რომ მას აქვს მყარი საფუძველი იმისა, რომ იყოს მესაკუთრე. შესაბამისად მთავრობამ უნდა იხელმძღვანელოს არა სუბიექტურად, არამედ სახელმწიფოებრივი და საზოგადოებრივი ინტერესების გათვალისწინებით. დაუშვათ გათვალისწინებით იმისა, რომ განხორციელდება ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, დასაქმდება ძალიან ბევრი ადამიანი და აღნიშნულ პროექტს ექნება განსაკუთრებული მნიშვნელობა და ხელს შეუწყობს საქართველოს ეკონომიკურ განვითარებას. დიდი დრო ამასთანავე სანამ დაგემშვიდობებით მინდა კითხვა ეტაპზე აღნიშნული ცვლილების განხილვა, ესეც რომ გითხრათ და შემდეგ ქალბატონ სოფოსთან და ბატონ ზურასთანაც მექნება შეკითხვა და უნდა დავასრულოთ. ბოლო წინადადება, რა თქმა უნდა, ეს არის მთავარი ამოსავალი პრინციპები და კრიტერიუმები, თუმცა დამატებით კიდევ დეტალურად როგორი პროცედურით და კიდევ რა უნდა იქნეს გათვალისწინებული მთავრობის მიერ გადაწყვეტილების მიღების დროს, ეს შესაბამისი მთავრობის დადგენილებით იქნება განსაზღვრული და გაწერილი, ამიტომ განუსაზღვრელობის პრინციპს საფრთხე არ შეექმნება, ყველაფერი იქნება დეტალურად გაწერილი. დამატებით კიდევ, რაც შეეხება პროცედურას, რა ეტაპზე იმყოფება დღეს აღნიშნული კანონპროექტი, ჩვენ საკომიტეტო მოსმენები დავასრულეთ. კომიტეტების დონეზე კომიტეტებმა მხარი დაუჭერეს აღნიშნულ კანონპროექტს, რა თქმა უნდა იქ ზოგიერთი საკითხი, რომელიც კომიტეტზე დაისვა, ჩვენ პრინციპების დონეზე მოვიწონეთ, ანუ აქ საქმე შეეხებოდა მიკროსაფინანსო ორგანიზაციებისთვისაც დროებით აღნიშნული უფლების მინიჭებას, ანუ კომერციულ ბანკებს უწესდებათ ვალდებულება, რომ 2 წლის ვადაში მათ უნდა გაასხვისონ აღნიშნული მიწა საქართველოს მოქალაქეზე, ხოლო მიკროსაფინანსო ორგანიზაციების შემთხვევაში 1 წელია დადგენილი. ასევე საუბარი იყო იმაზე, რომ სხვა ფიზიკურ და იურიდიულ პირებს, რომლებსაც მორატორიუმის გამოცხადებამდე ჰქონდათ საკუთრების უფლება შეძენილი, მათაც მიეცეთ აღნიშნული საკუთრების უფლების რეალიზაციის უფლება. უნდა დაგემშვიდობოთ. საკითხი პლენარულ სხდომაზე იქნა გატანილი და კენჭისყრებამდე არის მისული საკითხი. იწურება ბატონო ანდრე. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ გვიპასუხეთ ჩვენს მიერ არსებულ შეკითხვებზე და იღებდით გადაცემაში მონაწილეობას. რამდენიმე წუთი გვაქვს და აუცილებლად უნდა გითხოთ, სანამ დავასრულებთ ეთერს. თქვენი შეფასება როგორია თვითონ ამ კანონთან დაკავშირებით, ამ კანონ პროექტთან დაკავშირებით ზოგადად, იმიტომ რომ საკმაოდ რეზონანსული ინიციატივა იყო, საკმაოდ დიდი გამოხმაურება მოყვა და თითოეულ ცვლილებას, რომელიც აღნიშნულ კანონ პროექტში შედის, ყოველთვის მოყვება, ესე რომ ვთქვათ, ხმაურით და შეკითხვებით ამავდროულად. სად გადის ზღვარი, ესე რომ ვთქვათ, რაციონალიზმსა და
პატრიოტიზმს შორის თქვენი აზრით აი ამ შეკითხვაზე რომ მიპასუხოთ და უნდა დავასრულოთ. კი ბატონო, ორი სიტყვით უბრალოდ მინდა ბატონ ანრისაც გამოვეხმაურა, ნამდვილად დეტალურად გვაქვს წაკითხული კანონპროექტი, არავინ არ გაიგოს ისეთ თითქოს და საიას მიზანია რომ არ მოხდეს ასეთი მიწის გასხვისება ან არ არსებობდეს გამონაკლისები, გვესმის რომ პრაქტიკიდან შესაძლებელია წარმოიშვას ნამდვილად ესეთი საჭიროება, თუმცა საუბარია აქ იმაზე, რომ ეს უნდა იყოს კარგად გააზრებული, როცა სახელმწიფო დიდი ხანია იცის, რომ შესაძლებელია დადგეს დღის წესრიგში სასოფლო-სამეურნეო მიწის გასხვისებასთან დაკავშირებით გარკვეული აკრძალვების დაწესება, მათ ძალიან კარგად უნდა იცოდნენ, რომ შესაძლოა საბანკო სექტორში შეექმნას პრობლემები, შესაძლოა არსებობდნენ გარკვეული ინვესტორები, რომელიც შეიძლება საინტერესო იყოს ქვეყნისთვის და მე მახსოვს მაგალითად კანონპროექტი ძალიან ცოტა დროს წაგართმევთ, სადაც ძალიან დეტალურად იყო გაწერილი ეს საკითხები, იმ კანონპროექტსაც ქონდა გარკვეული პრობლემები, თუმცა ის რომ დეტალურად ამ საკითხის რეგულირება შესაძლებელია რომ გაიწეროს, არის შესაძლებელი და ორი სიტყვით ზოგადი შეფასების თვალსაზრისით ჩვენ ვფიქრობთ რა სხვა ქვეყნის გამოცდილებაც ამბობს იმაზე რომ შესაძლოა ეს საკითხი იმგვარად დარეგულირდეს, რომ არ მიადგეს ზიანი ერთი მხრივ ადამიანის უფლებებს და მეორე მხრივ იმ სახელმწიფო ინტერესს, რომელიც შესაძლებელია არსებობდეს სასოფლო-სამეურნეო მიწასთან მიმართებით. და არსებობს კარგი საერთაშორისო პრაქტიკები და შეგვიძლია რომ ნახოთ და შიგნით არსებული რეალობა და ამის ურთიერთშეჯერებით რაღაცა სამართლებრივი სწორი ჩარჩო ჩამოყალიბდეს და არ იყოს მუდმივი ცვლილებები ამ მიმართულებით. ბატონ ზურა, თქვენ როგორ ფიქრობთ, რამდენად არის შესაძლებელი რომ ორივე მხარის ინტერესი იყოს დაცული აღნიშნული ცვლილებით? შესაძლებელი არა ახლა, მაგრამ რაციონალიზმი ბევრად უფრო დათვლადი არის და გამომდინარე იქიდან ნებისმიერი შეზღუდვა ზოგადად ბიზნესზე მოქმედებს ძალზე ცუდად, მაგრამ ჩვენ იმ რეალობაში ვართ, რომ უმაღლესმა საკანონმდებლო ორგანომ მიიღო ეს გადაწყვეტილება და ახლა მაქსიმალურად უნდა მოვერგოთ იმ რეალობას, რაც არის, ისე რომ ნაკლები ზარალით გამოვიდეთ. დამერწმუნეთ იმაში, რომ ტემპი აუცილებლად შენელდება, მით უმეტეს ყოველთვის, როდესაც რაღაც რეგულაცია და შეზღუდვებია, ტემპი ნელდება საწყის ეტაპზე, ვინაიდან საჭირო არის ბაზრის მონაწილეობა, ნახონ თუ პრაქტიკაში როგორ მოქმედებს ეს შეზღუდვა. საერთოდ ზოგადად მე არანაირი შეზღუდვის მომხრე არასოდეს არ ვიყავი და არც ამ შემთხვევაში შეიძლება ალბათ ეს ჩემი მოსაზრება არის, მაგრამ ნახოთ ამას დრო მოიტანს და მთავარი არის ჩვენ დავიტოვოთ იმის შესაძლებლობა, რომ ცვლილებების შეტანა მოხდეს ხოლმე, დაუშვათ, როდესაც თუ ნახავთ, რომ პრაქტიკაზე ამან ისე არ იმუშავა, როგორც ჩვენ გვეგონა რომ იმუშავებდა. მაგრამ როდესაც კონსტიტუციის დონეზე ხდება, კონსტიტუციის ცვლილებების შეტანა ცოტა რთულია და საკანონმდებლო დონეზე ბევრად უფრო ადვილია. ამიტომ საჭირო არის, რომ ყოველ შემთხვევაში არც იმ ზღვარს არ გადავწდეთ, მაგრამ იმ ზღვართან მიახლოებული ვიყოთ, რომ ნაკლები დანაკარგი მოხდეს. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ იღებდით გადაცემაში მონაწილეობას. მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ჩვენ საუბრობდით საქართველოს სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის საკუთრების შესახებ საქართველოს კანონში განსახორციელებულ ცვლილებებზე. ნახოთ რა გადაწყვეტილება იქნება მომავალ კვირას, რა შედეგებით დასრულდება აღნიშნული კანონპროექტის განხილვა პარლამენტში. ჩვენ აუცილებლად ცხადია მომავალ რუბრიკებში შემოგთავაზებთ აღნიშნული თემის მიმოხილვას კვლავ ძალიან საინტერესო სტუმრებთან ერთად. დარწმუნებული რომ ისევ საინტერესო რუბრიკა გველოდება ორშაბათს. მადლობა ელენე დღევანდელი თემისთვის და მადლობა სტუმრებსაც საინტერესო საუბრისათვის. ჩვენ სოფლის მეურნეობაზე გავაგრძელებთ საუბარს. დღეს მთელი გადაცემის გამომხილვა ლაიტმოტივად გაგვდევს ეს მიმართულება, თუმცა რეკლამის შემდეგ საინტერესო მითებს ავამსხროთ. საქართველოს ევროინტეგრაციის პროცესის მიმდინარეობას თან არაერთი აბსურდული მითის შეთხზა და გავრცელება ახლავს. ამჯერად ჩვენ სიუჟეტით სოფლის მეურნეობასთან დაკავშირებულ დეზინფორმაციულ განცხადებებს მიმოვიხილავთ, რომელიც აღმოსავლეთ-დასავლეთ მართვის ინსტიტუტის ექსესის პროექტის ფარგლებში მომზადდა. უყურეთ სიუჟეტს. ბეჭდურ თუ სატელევიზიო მედია საშუალებებში ევროინტეგრაციის კონტექსტში სოფლის მეურნეობის პროდუქტებთან დაკავშირებით პერიოდულად სხვადასხვა დეზინფორმაციები ვრცელდება და ზოგიერთი მათგანი ერთობს სახალისოც კი არის. თხილში კატასტროფული ვარნა გვაქვს. თხილი არ გვექნება. თხილი? 25 აგვისტოს ტელეკომპანია კავკასიის ეთერში გადაცემა სპექტრის წამყვანმა დავით აქუბარდიამ პოლიტიკურ პარტია მრეწველობა გადაარჩენს საქართველოს ლიდერ გოგი თოფაძესთან ევროინტეგრაციის საკითხებზე საუბრისას განაცხადა, რომ თხილის მოსავლის 80%-იანი კლება თხილის ნარგავების ტოქსიკური ქიმიკატით შეწამვლამ გამოიწვია, რაც გერმანიიდან ჩამოსული ექსპერტიზის პასუხითაც დადასტურდა. ანალიზი ჩაუტარდა იმ ქიმიკატს, რომლითაც შეწამლეს ახლა თხილი. ტოქსიკურია. რატომ შემოგაქვს იქიდან გენეტიკურად მოდიფიცირებული? შენ არა გაქვს შენი? ანგარიში უნდა ჩა. სოფლის მეურნეობის სამინისტროსთან გადამოწმების შემდეგ გაირკვა, რომ თხილის მოსავლის შეწამვლას პესტიციდით, რომელიც გერმანიიდან გამოგზავნილმა ექსპერტიზის პასუხმა ტოქსიკურად მიიჩნია, ადგილი არ ჰქონია.
მეტიც თხილის ნარგავების უცხოეთიდან შემოსული გენეტიკურად მოდიფიცირებული მასალის შეწამლა შეუძლებელია, რადგან გენური ინჟინერია მხოლოდ ცოცხალ ორგანიზმებთან მიმართებაში გამოიყენება, ხოლო პესტიციდები ქიმიური ნივთიერებებია და ქიმიური სინთეზის გზითაა მიღებული. ბოლო რამდენიმე თვის განმავლობაში ეს სოფლის მეურნეობის პროდუქტებთან დაკავშირებული ერთადერთი დეზინფორმაცია არ ყოფილა. მაგალითად, გასული წლის 21 დეკემბერს იბერია ტივის ახალი ამბების გამოშვებაში манипуляციური სიუჟეტი გავიდა სათაურით რეგულაცია მეღორეებისთვის, სადაც მოთხრობილი იყო საქართველოს მთავრობის 552 დადგენილების შესახებ ღორების იდენტიფიკაცია რეგისტრაციის თაობაზე. გადაცემის წამყვანის თქმით, აღნიშნული წესის ქვეპუნქტებმა, მაგალითად ღორებისთვის პასპორტების მინიჭებამ, რომელიც შესაძლოა ფასიანი იყოს, ფერმერებში, გლეხებსა და რეალიზატორებში უკმაყოფილება და დაბნეულობა გამოიწვია. რაც შეეხება სიუჟეტში წარმოდგენილ რესპონდენტებს, აქ ბალანსი ფორმალურად იყო დაცული, რადგან იმ პარლამენტარების კომენტარები იყო მიწოდებული, რომელთაც კონკრეტულ დარგობრივ საკითხებთან დაკავშირებით კომპეტენცია არ გააჩნდათ. მოცემული სიუჟეტი აიტაცა და თავის ვებგვერდზე გაავრცელა რამდენიმე ქართულმა პორტალმა და შეძლების დაგვარად გააშარჟა კიდეც. სინამდვილეში ინტერპრეტირებული ვარიანტისგან განსხვავებით, რეალური ფაქტები მეტყველებს, რომ ღორის იდენტიფიკაცია რეგისტრაციისა და მისი სადგომის რეგისტრაციის წესი ღორების პასპორტიზაციას არ ითვალისწინებს. არც არის პასპორტი ღორებზე არ იქნება გაცემული, ეს მოხდება ელექტრონული ფორმით. და ჩვენ გვექნება მონაცემთა ბაზა, სადაც გვეწოდინება ვის ყავს ღორი, სად არის, რა ადგილას არის ესეთი განთავსებული, რომ შემდეგ უკვე ვეტერინარული ღონისძიებები სწორად გავგეგმოთ და ამან მონიტორინგით სწორად ჩავატაროთ. პერიოდულად ასევე ხდებოდა ქართული პროდუქციის იმპორტირებული საქონლით ჩანაცვლების შესახებ ცდარი განცხადებების გავრცელება და ზოგადად იმპორტის საფრთხეთ წარმოჩინება. როგორც ეს 2016 წლის 11 სექტემბერს რეჟისორ რობერტ სტურუას მარშალ პრესზე გამოქვეყნებულ Facebook სტატუსში იყო მითითებული. კერძოდ სტატუსში ნათქვამი იყო, რომ გულუბრყვილო სვანები სიამოვნებით გადავიდნენ იმპორტირებულ ბოსტნეულზე. შედეგად კი მამაპაპური კარტოფილი დავიწყებას მიეცა. ამ დეზინფორმაციასთან დაკავშირებით საინტერესო ისაა, რომ კარტოფილის ქართული ენდემური ჯიში ბუნებაში არ არსებობს. მის სამშობლოდ კი სამხრეთ და ცენტრალური ამერიკა სახელდება. შესაბამისად, კარტოფილის ყველა ჯიში თავისი წარმოშობით ამერიკულია. განსხვავებულია მხოლოდ მწარმოებელი ქვეყნები. ამასთან გადამოწმების შედეგად გაირკვა, რომ სვანეთში ამერიკული წარმოების სათესლე მასალა არ შესულა, ხოლო უცხოური ჯიშების შეტანამდე სვანეთში კარტოფილის მოსავლიანობა დაბალი იყო. გარდა ამისა, საქართველოში შემოსული უცხოური წარმოების კარტოფილები მაღალმოსავლიანი და დაავადებების მიმართ მდგრადია და ისედაც მოსავლის ჯანმრთელობა სხვადასხვა ფაქტორებზეა დამოკიდებული. კიდევ ერთი ცრუ ინფორმაცია ევროკავშირის ბაზრის საფრთხეთ წარმოჩენასთანაა დაკავშირებული და ევროკავშირთან საქართველოს თავისუფალი ვაჭრობის შესაძლებლობას უარყოფით კონტექსტში განიხილავს. კერძოდ 27 ივნის ტელეკომპანია კავკასიის გადაცემა სპექტრის წამყვანმა დავით აკუბარდიამ განაცხადა, თითქოს ხორვატიაში ფერმერს ხახვის წარმოებას ბრიუსელიდან ინსტრუქტაჟი და ევროკავშირის ბიუროკრატია უშლის ხელს. აი ესეთი ინსტრუქტაჟებიც კი ჩადიოდა და ნორმალურია გასო, ესა ბიუროკრატიის ჩერი. რეალურად არ არსებობს ევროკავშირის რაიმე ცალკეული რეგულაცია ან დირექტივა, რომელიც ზღუდავს ხორვატიაში ხახვის წარმოებას და ზოგადად რომელიმე ქვეყანაში რაიმე პროდუქციის წარმოებას. აქვე უნდა გავიხსენოთ პარტია მრეწველების ლიდერის გოგი თოფაძის განცხადებაც, რომლის მიხედვითაც ევროკავშირთან ხელმოწერილი ასოცირების ხელშეკრულებით საქართველო იძულებული ხდება უარი თქვას თავის ტრადიციებზე, რის მაგალითადაც მას გენმოდიფიცირებული პროდუქტის საკითხი მოხავს. სინამდვილეში ასოცირების შესახებ შეთანხმებაში, კერძოდ კი მის ეკონომიკურ ნაწილში არ არის არანაირი ვალდებულება, რომელიც საქართველოს გენმოდიფიცირებული პროდუქციის იმპორტს დაავალდებულებს. ეს არის 500 მილიონიანი ბაზარი, როგორც ვიცით. ერთ-ერთი ყველაზე მწყიდველობით უნარიანი ბაზარი და ამის გარდა ეს არის როგორც მაღალი მწყიდველობის უნარიანი მოსახლეობა, ასევე ეს არის მაღალი სტანდარტების ბაზარი. პროდუქციის ხარისხზე, როდესაც საუბრობთ და სტანდარტებზე, კი ერთი მხრივ ძნელია ისეთი დარგისათვის, როგორც სოფლის მეურნეობა, ისეთი კონსერვატიული დარგისათვის, რომ ფეხი აუწყოს, თუმცა მეორეს მხრივ ეს არის გზა განვითარებისკენ. გოგი თოფაძის პათოსს ევროკავშირთან მიმართებით იზიარებენ პუბლიცისტი ვასილ მაღლაფერიძე და ქართული დასის წევრი ჯონდი ბაღათურიაც. ვასილ მაღლაფერიძე ჯერ კიდევ 2014 წელს ირწმუნებოდა, რომ ევროკავშირის კანონმდებლობის ცხოველთა მიმართ დასაშვები მოპყრობის სტანდარტები გოჭების 1 წლამდე დაკლას გრძალავდა. სინამდვილეში კი შეზღუდვა მხოლოდ 14 დღით შემოიფარგლებოდა, ისიც მომხმარებელთა უსაფრთხოების მიზნით. რაც შეეხება ჯონდი ბაღათურიას, პოლიტიკოსი განმარტავდა, რომ საქართველოსთვის ევროკავშირის ბაზრის გახსნა ოჯახური წარმოების სოფლის მეურნეობის
პროდუქციით ვაჭრობის აკრძალვას შეუწყობდა ხელს. მაგალითად, ისეთი პროდუქტების როგორიცაა მაწონი და ყველი. აღნიშნული ინფორმაცია არსად დასტურდება და არც ასოცირების შესახებ შეთანხმების რომელიმე პუნქტიდან გამომდინარეობს. ეკონომიკური სიძლიერე ნებისმიერი ადამიანის ქვეყნის ზოგჯერ არის ხოლმე რომ ხელს არ აძლევს უпростоრად ზოგიერთ ჩვენს მიმართ ცუდად განწყობილ ქვეყნებს ან ადამიანებს და ხდება როგორც უკვე ვთქვით მიზა-მიმართულად ინფორმაციების გავრცელება. ამ ბაზარზე არის ღია თამაშის წესები, სტაბილურობა, მზარდი ფასები და მოთხოვნა ნატურალურ და ბიოპროდუქტებზე, სადაც აქვს ასე ვთქვათ თავისი ნიშა შეუძლია იყოს ქართულმა მწარმოებელმა, ასევე არის დისტრიბუციის გამართული ქსელი, რაც ძალიან მნიშვნელოვანი, ანუ ქართული მეწარმე თუ იპოვის ევროპელ პარტნიორს, შემდეგ შეუძლია ეს პარტნიორული ურთიერთობა გააგრძელოს. მიუხედავად პერიოდულად გავრცელებული სხვადასხვა დეზინფორმაციული მასალებისა, ევროკავშირი თავისი 500 მილიონიანი ბაზრით კვლავ რჩება საქართველოსთვის შესაძლებლობათა ფანჯარად და ქართველ მწარმოებლებს საშუალებას აძლევს თავიანთი პროდუქცია ევროკავშირის ბაზრის ნაწილი გახადონ. ვაგრძელებთ იგივე თემას, რამდენიმე თვის წინ გადაცემა სპექტრის წამყვანმა პოლიტიკურ პარტიამ მრეწველობა გადაარჩენს საქართველოს ლიდერ გოგი თოფაძესთან ევროინტეგრაციის საკითხებზე საუბრისას განაცხადა, რომ თხილის მოსავლის 80%-იანი კლება თხილის ნარგავების ტოქსიკური ქიმიკატებით შეწამვლამ გამოიწვია, რაც გერმანიიდან ჩამოსული ექსპერტიზის პასუხითაც დადასტურდა. გოგი თოფაძის განმარტებით კი ამგვარი შედეგები საზღვარგარეთიდან გენეტიკურად მოდიფიცირებული ქიმიკატების შემოტანითაა განპირობებული. ჩვენი სტუმრები არიან თალი ქურდაძე, მედიის განვითარების ფონდის მკვლევარი და გოდერძიშვილი, Care International Georgia სოფლის მეურნეობის კოორდინატორი. მოგესალმებით და აი სპექტრმა და გოგი თოფაძემ ცოტა მოუხშირეს წელს და მოდი ამ თხილის ამბავზე ვისაუბროთ. გენმოდიფიცირებული ქიმიკატები რო არ არსებობს, ეს ბიოლოგიიდან ვიცი და კი, ანუ ქიმიკატი როგორც ვიცით, არის ქიმიური სინთეზის შედეგად მიღებული ნივთიერება, ხოლო გენური ინჟინერია გამოიყენება მხოლოდ ცოცხალ ორგანიზმებთან მიმართებაში, შესაბამისად სოფლიო პრაქტიკას ჯერჯერობით არ ახსოვს ასეთი შემთხვევა და ამ დონეზე ჯერჯერობით არ ვართ, რომ თქვათ ქიმიური ამერიკელი მეცნიერები დონეზე ვერ ავიდნენ, ჯერ რომ საქართველოს კარგად დაანგრეონ თხილის მოწავლით. ეს ახშია ხდება ხოლმე სხვადასხვა მედია საშუალებების მიერ, რომლებიც ცდილობენ ევროინტეგრაციის კონტექსტში სხვადასხვა დეზინფორმაციები გაავრცელონ. მოყავთ ძალიან ხშირად მანიპულაციური მასალები, დეზინფორმაცია, მაგრამ ხანდახან ადგილი აქვს ესეთ კურიოზული ვითომ ფაქტების მოყვანასაც, თუმცა ეს არის თქვათ ისეთი სათაურები ან ისეთი ინფორმაცია, რომელიც ადვილად იქცევს მაყურებლის ყურადღებას და ამ ხრივ საჭიროა, რომ ყოველთვის მოხდეს შემდგომ მკითხველისთვის, მაყურებლისთვის კარგად განმარტება, რა არის რეალობა და რა არის სიცრუე, იმიტომ რომ ამას შეიძლება საკმაოდ დიდი აჟიოტაჟი გამოიწვევს, როგორც მაგალითად ღორების რეგისტრაციის წესთან დაკავშირებით გავრცელებულ დეზინფორმაციას მოყვა შედეგად. ხო, ეს არ მგონია რომ გამიზნული ან საიდანმე რაღაც არგუმენტებით გამყარებული საუბრის და ნამონარიდი იყოს, ეს არის მე მგონი უბრალოდ იმ კლიშეების ტყვეობაში იმყოფთა განცხადებები, რომელიც არაერთი ვრცელდება ხოლმე. ბატონო გოდერძი, თქვენგან მაინტერესებს ამ დარგის სპეციალისტი ხართ, პრინციპში უკვე შეგვიძლია ამ საკითხზე ვისაუბროთ უფრო მეტად კვალიფიცირებად თქვენი დახმარებით. ქიმიკატები რამდენად შეიძლება იყოს ისეთი დაავადების გამომწვევი, რა პრობლემაც ახლა თხილს უდგას, როდესაც საუბარია ფაროსანას მომრავლებაზე. ყველაფერი სოფლის მეურნეობაში ცოდნით იწყება. არ შეიძლება წარმოება, რომელიც ხელს კიდებს ფერმერი მან არ იცოდეს ეს. ყველა გამოყენებული საშუალება, რომელიც სოფლის მეურნეობაშია, ეს ორგანული სასუქებია, მინერალური სასუქებია, პესტიციდებია, თუ სხვა, შეიძლება აქციო უბედურებად თუ არასწორად იხმართ. დამაზიანება პირიქით პროდუქტის გააჩენა. სარწყავი წყალიც. გუშინ მომიტანეს მასალა აგვისტოში ვენახი რომ მორწყეს და ხეთქვა გამოიწვია სიდამპლის წავიდა სიდამპლე კურძენში და
ამან რა თქმა უნდა საკმაოდ სერიოზული ეკონომიკური ზარალი მიაყენა. ამიტომ ასეთი საკითხის დაყენებას რაც აგერ ეხლა მოვისმინეთ ცოდნა ჭირდება, ცოდნის გარეშე არ არსებობს ახლა. მე ძალიან პატივს ვცემ ყველა ადამიანს, რომელმაც ეს მოაზრება წარმოაყენეს, მაგრამ სირცხვილია უბრალოდ ელემენტარული სკოლის პროგრამიდან მათ კი არცოდნა ადამიანმა შეაფასოს ეს არ შეიძლება. ხოდა რაც შეეხება თხილის პრობლემას, ეს ძალიან სერიოზული და მძიმე საკითხია და მძიმე პრობლემაა. საქმე იმაშია, რომ თხილი როგორც ასეთი ჩვენთან როგორც სხვა ბევრ დანარჩენ დარგებს სოფლის მეურნეობისას სასაქონლო სახე არ ქონდა. ის იყო ასე ვთქვათ ჯანჯუხისთვის იწარმოებოდა თხილი. ვთქვათ ბებიაჩემს ქონდა თხილი იმისთვის რომ კურიაში ამხედელობაში რომ ჯანჯუხი ჯანჯუხისთვის აეწოდა და ჯანჯუხი ეწარმოებინა ბავშვებისთვის ჩვენთვის მაშინ. ხოდა და კალანდობასაც საჩივი რო გაეკეთებინათ, იმიტომ რომ იმ რეგიონში მაინც კარგად კი არა ძალიან უჭირს კაკალს განვითარება. აი სწორედ ამან განაპირობა მაშინ და ეს იყო 2-3 ბუჩქი, 4 ბუჩქი სადღაც ეზოში. და როდესაც ვიწყებთ სასაქონლო სახეს ვაცილოთ მას და გავიდეთ უნდა ბაზარზე იმას სერიოზული შესწავლა და სერიოზული ტექნოლოგიური და მათ შორის მცენარეთა საშუალებების მავნებლების დაავადებების სხვათა შესწავლა სჭირდება. სამწუხაროდ აგროტექნიკა და ისე სწრაფად უფრო მუშაობდა და მცენარეთა დაცვის საკითხები ჩამორჩა. მრავალი ფაქტორია მათ შორის ეს ინსტიტუტების დახურვა და გაუქმება და საკამათო უცოდინრობამ, არაინფორმირებულობამ განაპირობა ის, რომ ასეთი კატასტროფული შედეგი მივიღეთ წელს, მithumetes როცა უკვე გასწრები იყო, რომ მარტო ეგ არ არის, რა თქმა უნდა. აქ დაემთხვა რამდენიმე ფაქტორი. პირველი და ძირითადი მოდი ერთი ამბავი უნდა განვაცხადოთ, რა თქმა უნდა ძალიან დიდი მავნეობა მოაქვს და მოიტანს და გაცილებით მეც სოფლის მეურნეობაში ახლად შემოსული აზიური ფაროსანა, ეგრეთ წოდებული ბაღლინჯოა, რომელიც შემოვიდა. ის შეიძლება და ყოფილიყო რაიმე სახის, თქვათ, დანამატებით შემოტანილი? არა. ის ძალიან ძნელია ახლა ლაპარაკი როგორ შემოვიდა, ის შემოვიდა ჩვენთან თუ თქვათ აფხაზეთში თუ რუსეთში და იქიდან გადმოვიდა თუ შემოვიდა ჩვენთან რაღაც ენერგიის შემოტანა დაიწყეს იქიდან გამრავლდა შესაძლოა, მაგრამ შეწამლით არ შეიძლებოდა რომ არა, შეწამლით ამის გაკეთება ცოტა სასაცილოა, იმიტომ რომ საქმე რაშია, გულის სიდამპლეს იწვევს მთელი კომპლექსი და პირველი და ძირითადი ეს არის ბაქტერია. ბაქტერიული სიდამწრე. ის სახლდება ყვავილობის დასაწყდრობითი ყვავილი რომ იბერება და იწყებს დასახლებას მასზე. ამას მერე ემატება რამდენიმე სოკო. მერე მიდის ეს პროცესი სულიან ერთმანეთს, ასეთი სამწუხაროდ არ შეიძლება გარიხმარო ესეთი სუქცესიური პროცესის მაგვარი ტიპის ცვალებადობა ხდება და ბოლოს სახლდებიან ობისოკოები. აი ეს ობისოკოებიდან რამდენიმე ასპერგილუსის გვარის, ასპერგილუსის ნიგერი არის ესეთ სამწუხაროდ მან სხვა შავი ასპერგილუსი შეიძლება თუ რუხი ასპერგილუსი ქართულად წოდოთ, ყვითელი ასპერგილუსი, პაუს არის ასეთი ასპერგილუსი. ესენი არიან აფლატოქსინის გამომწვევი ორგანიზმები. ისინი
აფლატოქსინი რჩება. ეს აფლატოქსინი არის ტოქსინი, რომელიც იმ საუკუნის დასაწყისში ინგლისელი ის ფარაონის რომ გახსნეს, აიგრო 4 თუ 5 პირველი ვინც შევიდა რომ დაიღუპა და ამ მიზეზი დაიღუპა. სერიოზული რამდენად შესაძლებელია და ახლა რა ვადაჭირდება ასეთი პრობლემის მოგვარებას, როგორიც დღეს გვაქვს გურიაში? ამას არაფერი დიდი უსაშველო ვადები არ ჭირდება. ვადა ჭირდება არა ამის მოგვარებას, არამედ ფერმერთათვის იმის გაგებინებას, რომ თხილი არ არის კულტურა, სასაქონლო თხილი მაქვს მხედველობაში, რომ დარგო მე შემოდგომაზე 3 წლის მერე თუ 4 წლის მერე მიაკითხო იმას და ჩამორეკო და მოხიკო და წამოიღო სახში. ეს არ არის ასე. იმას სერიოზული კლაბდაგვის ჭირდება დღე და ღამ შრომა. თხილსაც ისე როგორც თქვა ვენახს. თხილში დღეს როგორც მოკრეფა თავდება თუ არა, მაშინვე წამლობა ჭირდება სპილენძის პრეპარატებით, რომლის ბაქტერიოზი როგორმე გააჩრო. სხვა სოკოების გაჩერება სპილენძის პრეპარატების გარეშე შეიძლება, მაგრამ ამ ბაქტერიული პრეპარატებზე ყველაზე ეფექტური სპილენძია. ესეთი როგორც თუნდაც ბორდოს ხსნარი ყველაზე თვის კარგად ცნობილი ორი საუკუნის გამოცდილება აკლამის საუკუნახევარის ყოველ შემთხვევაში მევენახეობაში როგორც დასავლეთში ისე აღმოსავლეთ საქართველოში მისი გამოყენების და ეს ის გამოყენება შეიძლება 1%-იანი ბორდოს სიცხის შეწამლა ეხლაც და შეწამლა როდესაც 2/3 ფოთლების გასცემა მცენარეს გაზაფხულზე პროსორეთ გვია ზამთარში და ან ადრე გაზაფხულზე ბაქტერიის და სოკოების დასახლების მიხედვით კიდევ ერთი შეწამლა სჭირდება. ამის ისა გამოდის რომ არა ქიმიკატებმა, არამედ პირიქით მოულელობამ განაპირობა ეს შედეგი. მოულელობამ განაპირობა და უცოდნილობამ ფერმერებს და იმან რომ საჯანჯუხეთ მისაღები თხილით ცდილობთ ტექნოლოგიის ყოველგვარი დარღვევით სასაქონლო პროდუქციის მიღებას და აქვე ისიც აღსანიშნავია რომ კაკლისა და თხილის ექსპორტი უსწრებს ღვინის ექსპორტს და რატომღაც ანუ უფრო მეტ ფულს ვიღებთ თხილით და კაკლით ექსპორტით ვიდრე ღვინის და სპირტიანი სასმელების ექსპორტით და რატომღაც ღვინის ქვეყანად ვრჩებით და თხილს რომელსაც მეტი ფული მოაქვს საერთოდ უგულებელ ყოფილია და ექსპორტ პროდუქციის ჩამოყალიბებას ბევრი გარემო პირობები ჰქონდა 2014-ში რამაც ალბათ განაპირობა ის სწრაფი განვითარება, რომელსაც ვერ დაეწია სწორედ ტექნოლოგიური ნაწილი. ნებისმიერ შემთხვევაში მადლობა თქვენ იმცებს, რომ ასე დეტალურად აგვიხსენით და მე მგონი შეგვიძლია უკვე საფუძვლიანად და არგუმენტირებულად გავცეთ პასუხი იმით, რომელთაც შემოსულმა ქიმიკატებმა გააჩინა აზიური ფაროსანას დაავადება ამ შემთხვევაში გურიაში. მადლობა სტუმრობისათვის. დალი ქურდაძე მედიის განვითარების ფონდის მკვლევარი და გოდერძიშვილი Care International Georgia's სოფლის მეურნეობის კოორდინატორი გსტუმრობდა საქმიან დილაში. ჩვენ მოკლე სარეკლამო პაუზა გვექნება. იქამდე ამინდის გრძელვადიანი პროგნოზი და ძალიან საინტერესო ამბით გიბრუნდებით პირდაპირ ეთერში. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development.
ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. რეკლამის შემდეგ ბრუნდებით საქმიანი პირდაპირ ეთერში. დედაქალაქის მიტროპოლიტენი და მისი გამართულობა კიდევ ერთხელ ხვდება საქმიანი დილის ყურადღების ცენტრში. ამ დროისთვის თბილისის მერი და მისი მოადგილეები გაიცნნენ უკვე მოდერნიზებულ ახალ ვაგონს, რომელიც თბილისის მეტროპოლიტენის სრულად განახლებული დიზაინით მოემსახურება სტუმრებს. მე შემიძლია გითხრათ ასევე ის, რომ ვაგონჩვენებელი ქარხანა, სადაც ეს ყველაფერი მოხდა სულ 20 წლის არის და ქარხანაში დაახლოებით 300-მდე ადამიანია დასაქმებული. ისინი ყველა დამკვეთს ემსახურებიან და ახსოვდა შორის აღმოჩნდა, რომ არა მხოლოდ საქართველოში, კიდევ ბევრი საინტერესო აპის გაგება შეიძლება ამასთან დაკავშირებით. ახლა ჩაგვერთვა პირდაპირ ეთერში თბილისის მერის მოადგილე ირაკლი ლექუნაძე, რომელიც თავადაც ესწრებოდა პირველი მოდერნიზებული ვაგონის სამგზავრო რეისზე გაშვებას. ირაკლი, დილა მშვიდობის, მადლობა იმისთვის, რომ ხართ საქმიანი დილის სტუმარი. ამ სიახლესთან დაკავშირებით გითხავთ პირველ რიგში, დღეს მოხდა პრეზენტაცია განახლებული ვაგონის, რომელიც თბილისის მეტროპოლიტენს მოემსახურება. რა განსაკუთრებული მახასიათებლები ექნება ამ ვაგონს? ანა, მოგესალმები, ჩვენს მაყურებელს მივესალმები. ჩვენ ახლა ვიმყოფებით თბილისის მეტროპოლიტენის დეპოს ტერიტორიაზე, სადაც განთავსდა მოდერნიზებული ვაგონი, მოდერნიზებული მატარებელი, რომელიც 4 ვაგონისგან შედგება და ის დამზადებულია ელექტრომოძრავი შემადგენლობის შემკეთებელი ქარხნის თბილისის ფილიალში, რომელიც აქვე მდებარეობს, სადაც ასევე თბილისის სატრანსპორტო კომპანიას გააჩნია, ასე ვთქვათ, 50%-იანი წილი. წელს და შარშან მინდა გითხრათ, რომ საკმაოდ აქტიური პერიოდია თბილისის მეტროპოლიტენში ვაგონების განახლების მიმართულებით. შარშან ჩვენ 20 ვაგონის განახლება განვახორციელეთ, მათ შორის კაპიტალური შეკეთებაც და მოდერნიზაციაც. მიმდინარე წელს უკვე დაახლოებით 24 ვაგონის ყავს ჩაბარებული, რომლის კაპიტალური შეკეთება განხორციელდა და ეს არის წელს პირველი მოდერნიზებული ვაგონი, მატარებელი, რომელიც 4 ვაგონისგან შედგება და რომელიც გამოირჩევა თავისი დიზაინით და რიგი ისეთი ტექნიკური მახასიათებლებით, რომელიც საკმაოდ კომფორტულია მეტროპოლიტენის მგზავრებისთვის. ამიტომ მოხდეს პერიოდში რამდენადაც ჩვენთვის არის ინფორმაცია ამ დროისათვის ცნობილი. კი ბატონო, ის განსხვავდება თავისი დიზაინით, განსხვავდება თავისი ტექნიკური მახასიათებლებით, რომელიც უზრუნველყოფს ბევრად უფრო ხარისხიანად და ბევრად უფრო კომფორტულად მეტროს მგზავრების გადაყვანას. მე გეტყვით, რომ ამ ერთი მატარებლის გარდა ასევე წლის ბოლომდე მეორე მოდერნიზებული შემადგენლობაც იქნება განხორციელებული და ჯამში მიმდინარე წელს ეს იქნება 8 ვაგონი, რომელიც მოდერნიზაციაც განხორციელდება და გარდა ამისა წლის ბოლომდე დაგეგმილია ასევე 11 ვაგონის კაპიტალური შეკეთება. ანუ ჯამში საკმაოდ მასშტაბური პროექტი განხორციელდა მიმდინარე წელს, რაც იძლევა საშუალებას, რომ თბილისის მეტროპოლიტენში ის მინიმალური გეგმიური სარემონტო სამუშაოები და მოდერნიზაციის სამუშაოები, რომელიც იყო დაგეგმილი, განხორციელდა და ეს იძლევა საშუალებას, რომ ის ინტერვალები, რომელიც არსებობს მატარებლებს შორის, იქნას შენარჩუნებული, შემცირებული, რაც ნიშნავს უფრო მეტი მგზავრის გადაყვანას თბილისის მეტროპოლიტენის. გასული წლის გეგმა და წლევანდელი გეგმა რჩება თუ არა რომელიმე მიმართულებით ისეთი მატარებელი ან რჩება თუ არა ისეთი ვაგონები, რომლებიც უკვე მომავალი წლის გეგმაში გადაინაცვლებს და რეაბილიტაციისათვის ცოტა გადავადდება მათი შეკეთების პერიოდი და განახლების პერიოდი. გეგმის მიხედვით, რაც იყო დაგეგმილი შარშან და წელს, ეს გეგმა განხორციელდა. ბუნებრივია, თბილისის მეტროპოლიტენში ჯერ კიდევ არის ვაგონები, რომელიც საჭიროებს კაპიტალურ შეკეთებას ან მოდერნიზაციას და მათ აქვს თავისი გეგმიური ვადები, ამიტომ ისევე როგორც მომავალ წელს და შემდგომ წლებშიც იქნება ბუნებრივია საჭიროება, რომ გარკვეული ინვესტიციები ან ფინანსური რესურსები ამ მიმართულებით იქნას განხორციელებული. ანუ ეს არის ის გეგმიური სამუშაოები, რომელიც თანხმედრაშია იმ საექსპლუატაციო ვადებთან, რომლის განხორციელებაც არის აუცილებელი იმისათვის, რომ ის მინიმალური რაოდენობა მატარებლების, რომლებიც მოძრაობს დღეს მეტროპოლიტენში, მოძრაობდეს და ინტერვალები, რომლებიც ძალიან მნიშვნელოვანია ზოგადად მეტროპოლიტენში, იქნას შენარჩუნებული. გასაგებია, იმედს ვიტოვებ, რომ უკვე გამგზავრებული მატარებელი უკან დაბრუნებას ჩვენი საეთერო დროის განმავლობაში მოასწრებს. აუცილებლად უნდა გითხოთ ასევე ხვალინდა ლედ ფორუმთან დაკავშირებითაც, რომელიც 2 დღის განმავლობაში გაიმართება.
როგორი არის სამზადისის ბოლო ეტაპი? აქტიურად იყავით თქვენ ჩართული საქმიანი დილის მაყურებელმა იცის მათ შორის თქვენი სტუმრობისას ვისაუბრეთ ამ თემაზე. რამდენად არის დასრულებული წინასწარმოსამზადებელი სამუშაოები და რას ველოდებით ორდღიანი ფორუმის შემდეგ? თქვენ სწორად შენიშნეთ, რამდენიმე წუთში ახლა მატარებელი გასულია, ასე რომ ვთქვათ, ჟურნალისტებთან და ჩვენს თანამშრომლებთან ერთად და რამდენიმე წუთში დაბრუნდება, ასე რომ ვთქვათ, ადგილზე და მაყურებელს ექნება საშუალება ეს იმედია პირდაპირ ეთერში იხილოს. რაც შეეხება ჩვენს ლედ ფორუმს, მე ვფიქრობ, რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პროექტი, ყოველწლიური თბილისის ადგილობრივი ეკონომიკური განვითარების ფორუმი, რომელიც წელს მე-10-ად ტარდება. ჩვენ ხვალიდან უკვე დილიდან ვიწყებთ საკმაოდ საპატიო სტუმრების მიღებას. ფორუმი იხსნება 4 შაბათს დილის 10 საათზე. საკმაოდ წარმომადგენლობითი დელეგაციები გვყავს ფორუმზე. მათ შორის არიან აზიის განვითარების ბანკის ვიცე-პრეზიდენტი, რომელიც სპეციალურად ამ ფორუმისთვის ჩამოდის და იქნება, ესე ვთქვათ, ერთ-ერთი მთავარი სპიკერი აღნიშნულ ღონისძიებაზე და ისაუბრებს იმ მიმართულებებზე და პროექტებზე, რომელსაც აზიის განვითარების ბანკი საქართველოში და რეგიონში ახორციელებს. გვეყოლება ასევე ევროპის სამეზობლო პოლიტიკის რეგიონალური დირექტორი, რომელიც ასევე ყველა